დიდი მადლობა, მე უფრო გილოცავთ ყველა დღესასწაულს, დიდი აჭარობიდან დაწყებული, რამდენიმე დღესასწაული უკვე გავიარეთ ჩვენ. მე მინდა ვთქვა, რომ თქვენ სტანდებით იმ პროფესიის ადამიანი, რომელიც აი ჩვენ ერთი პროფესიის ვართ, მათემატიკოსი, კიბერნეტიკოსი, და ამიტომ აქვს ამ მიმართულებას მნიშვნელობა იმ თვალსაც, რომ ინტერდისციპლინარული კვლევა ჭირდება ამ საკითხებს და ერთგვარად რთულია ეს საკითხები, რა თქმა უნდა. მე ხლა თქვენი ნებართვით ბატონო გოგი და შეიძლება გავაზიაროთ. დიახ, დიახ ბატონო გია. ეკრანზე ჩანს, ხო? გამოსახულება ჩანს? კი, კი, დიახ, ჩანს, ყველაფერი კარგია. ფაქტობრივად მე უფრო ბრძანა იოანეს ოსიმეს სიტყვები და ეს სიტყვები მე როგორც მეცნიერულად ვხედავ, რომ ეს მართლდება ნამდვილად. მაქს ბოტანილის შილერის სიტყვები, ეს არის შეგნაირად ქართულად შეიძლება ასე თარგმნოთ, შეხედე ჰომეროსის მზეს ჩვენს იმის. ალბათ ქართველებს შემოვხედეთ წარსულის მზე და გაგვინათებს მომავლისკენ. პათოლოგია კარგად არის მოდა, თუ შეიძლება რომ განმეორდოთ. დიახ, შილერის სიტყვებით მე დავიწყე იოანე ზოსიმეს სიტყვებით და 4 დღის სამგვარი ამისთვის თქვა დავით წინასწარმეტყველმა, რამე თუ წელი 1000 ვითარცა ერთი დღე. ანუ გამოდის, რომ 4 დღის ამგვარი ფაქტობრივად ეს ქართული ენა არის სწორედ იმ ძველი პერიოდისა, 4000 წლის წინანდელ საერთო ქართულ ენაზე გვაქვს საუბარი და აი ჩვენ გამოჩნდება ამ ჩვენს მოხსენების შემდეგ, რომ სწორედ ეს იოანეს ზოსიმეს სიტყვები ვთქვათ მათემატიკური სიზუსტით გამართლდა. და აქ მე მომყავს შილერის გერმანელი მწერლის სიტყვები, შეხედეთ ჰომეროსის მზეს, ჩვენ გვიღიმის. ანუ ფაქტობრივად ჩვენი, ასე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი წარსულის მზე ჩვენ გაგვინათებს მომავლისკენ, იმიტომ რომ ქართველებს აქვს ძალიან დიდი, ნუ არ მინდა გადაჭარბება იყოს, ეს ყოველ შემთხვევაში ზუსტად მინდა ვთქვა, მისია და ეს მისია გამოჩნდება იმ თვალსაზრისით, რომ რა დამსახურება მიუძღვის ქართველებს ეს მასალები, რა თქმა უნდა, იყო ძველ წიგნებში და ახალი ყოველ შემთხვევაში ბევრ რამე არ არის, მაგრამ საინტერესოა, როცა ეს ყველაფერი ერთად წარმოვადგენთ ყველაფერს. ჩემი მოხსენების სათაური მოგეხსენებათ ასეთია: პროტოქართველური კულტურისა და ენის, კრეტული იეროგლიფური ადაბეკრასის ხაზოვანი წარწერების შესახებ, ჩვენ გვექნება მიმოხილვა ძირითადი შედეგები. დღეს უნდა მოვასწროთ 2 საათის განმავლობაში პირველი ნაკადი. რა თქმა უნდა, ეს მოხსენება ქართული სახელმწიფოებრიობის 80-ოვან თარიღს განსაზღვრისათვის არის წარმოდგენილი. და შემდეგი მოხსენება მეორე ნაკვეთი იქნება 19-ში, ისევე 9 საათზე. ზოგადი დახასიათება: ჩვენ, ესე იგი, ჩვენი შრომა ინტერდისციპლინარული კვლევა ძიება, რომელიც ეხება ქართულ სახელმწიფოებრიობის 4000-ოვან თარიღის განსაზღვას. ჩვენ შესწავლილი გვაქვს და გაშიფრული გვაქვს წინა ისტორიული, ანუ ისტორიამდელი ხანის სამხრეთი კავკასიის, სამხრეთი ევროპის, ცირე აზიისა და შუამდინარეთის რეგიონებში აღმოჩენილი წერილობითი და არაწერილობითი ძეგლები, აგრეთვე წარმოდგენილია მასალა წერის ხელოვნებისა და დამწერლობის, ეკონომიკური მათემატიკური აღრიცხვა ანგარიშის სისტემების წარმოშობისა და განვითარების შესახებ. და რა თქმა უნდა, ჩვენს მოხსენებაში საკმაოდ ბევრი მასალაა წარმოდგენილი: ლინგვისტური, ისტორიული, არქეოლოგიური, ანთროპოლოგიური, პალეოგრაფიული, ეთნოგრაფიული, ეკონომიკური, მათემატიკური, გენეტიკური, რომლებიც გამოქვეყნებულია შესაბამისი დარგის სპეციალისტებისა და მოხსენებლების პუბლიკაციებში. ეს საკითხები ძალიან ერთიანად გადმოცემულია. ჩვენ ვეცდებით, რომ წარმოვადგინოთ ეს მოხსენება პოპულარულ ენაზე, იმიტომ საკითხი, რა თქმა უნდა, რთულია. ყველა მასალა, რაც ჩვენ გამოვიყენებთ აქ და საერთოდ
რა არქეოლოგიურ მასალას ვიყერებთ ან წერილობით დოკუმენტებს, ყველაფერი ჩვენ შევაგროვეთ სამეცნიერო ექსპედიციების დროს, რომელიც ჩატარდა საქართველოს კრეტის მუზეუმებსა და სხვა ქვეყნების მუზეუმებში, რომელიც აქ ჩამოთვლილია. ჩვენი მოხსენება ასე დავგეგმოთ. ესე იგი, მოხსენებაში წარმოდგენილია შემდეგი საკითხები. სამხრეთი ევროპის, ცირე აზიისა და კავკასიის უძველესი მოსახლეობის კულტურის, ენებისა და წარწერების შესახებ. აქ ჩვენ საუბარი გვექნება საკითხის შესავლის მხრივ, ანუ რა ისტორია ამ მხრივ ძველ წიგნებში და შემდეგში კვლევებშიც. მეორე საკითხი იქნება კრეტური იეროგლიფური ადაბეკლასის ხაზოვანი და კვიპროსული ბერძნული მართლმადიდებლური დამწერლობების შესახებ. რა თქმა უნდა, აქაც საკითხის შესავლის ისტორია არის. მე ხედავ კრეტული იეროგლიფური დოკუმენტის ერთს, ეს არის ახაზოვანი, ეს კი უკვე ბეხაზოვანია. ბეხაზოვანი მოიხსენებათ ეს ბერძნულ ენაზე შესრულებული. აი სწორედ ეს ორი დამწერლობის ნიმუში გვექნება ჩვენ საუბარი ამ ზოგადად ყველა წარწერებზე. ჩვენი კვლევით ეს მიგვაჩნია და ბევრი მასალა გვაქვს ამ მხრივ სამტკიცებ მასალა წარმოდგენილი, რომელთაც ვამტკიცებ, რომ ეს საერთო ქართველურ ენაზე შესრულებული, პროტოქართველურ ენაზე. შემდეგი საკითხია კორიბანტებისა და კირბების პროტოქართველური წერილობითი ძეგლების შესახებ. ეს საკითხი ძალიან კარგად არის წარმოდგენილი ფართოდ. მეოთხე არის საქართველოსი აღმოჩენილი პროტოქართველური ხაზოვანი დამწერლობის ნიშნების შესახებ. აი საქართველოსი სანამ გავრცელდებოდა ალბანური დამწერლობა საქართველოს თელხ ტერიტორიაზე, აბსოლუტურად მის გარეთაც კიდევ აღმოჩენილია ეს ნიშნები, რომელიც არის ახაზოვანი დამწერლობის ნიშნები. ასევე საქართველოსი აღმოჩენილია დაბლაგომის დოქი, ჯუმითის ქვა, უშგურის თიხის კვირისტავი, ორჭოსანის თიხის კონუსური საბეჭდავი, თისელის სერის თიხის დერგის ფრაგმენტი, სადაც დასტურდება ხაზოვანი დამწერლობის ნიშნები და ჩვენ მერე შემდეგში ნახავთ ამის შედეგებს, საკითხვის შედეგებს. ბოლოს გვექნება ადაბეკლასის ხაზოვანი და კრეტული იეროგლიფური წარწერების ამოკითხვის შესახებ საუბარი. აი მსგავსი ეს კრეტაზე აღმოჩენილი და აქ საქართველოში აღმოაჩინა ბატონ ვახტანგ ლიჩერმა გრაკლიანზე, თუმცა ამ ქვაზე წარწერა არ არის, მაგრამ ხაზი გასმულია, რომ ამზადებდა ალბათ ადამიანი წარწერის გასაკეთებლად. გრაკლიანშია ეს აღმოჩენილი, როგორც გითხარით. ძირითად შედეგებზე გვექნება ეს ხუჩაბაც საუბარი ამ მხრივ. მოდით დავიწყოთ სამხრეთი ევროპის, მცირე აზიისა და კავკასიის უძველესი მოსახლეობის კულტურის, ენებისა და წარწერების შესახებ. ჩვენ მოდით წარმოვადგენთ რამდენიმე ბერძნულ წყაროსა და კომენტარს არაბერძნული და ბერძნული მოსახლეობის კულტურის, ენებისა და წარწერების შესახებ. ჰომეროსი, დიოდორე სიცილიელისა და სხვათა ცნობების მიხედვით უძველეს ხანაში კუნძულ კრეტასა და ეგეოსის ზღვისპირეთის მრავალ ადგილას სახლობდნენ პელასკები, თქვენთვის ცნობილია. აპოლონიუს როდოსელი პელასგებად ნიშნავს მაკრელთა ტომს. იგი ასახელებს თავის პოემაში მაკრელ ვაჟკაცს და პელასკური ლაშქარი მოგვადგაო. ანუ მაკრელი და პელასკი ერთი ნიშნულობის ქონე და ესე იგი ერთი ტომის, ესე პელასკი არის ფართო სახელი და მაკრელი ერთ-ერთი შემადგენელი ტომია ამ პელასგებისა, რომელსაც სკოლიასტი შემდეგნაირად განმარტავს. აქ ამ ეტაპზე ჩვენ რამდენიმე ქართველურ ტომებს დავასახელებთ, რომელიც მოცემულია. ეხლა ამ ეტაპზე გამოჩნდება შემდეგი განმარტება ბერძნული ტექსტიდან, რომელიც თარგმანია გაკეთებული. მაკრელი, ეს არის ეგრეთ წოდებული მაკრონები, რომლებიც გადმოსახლებული არიან კუნძულ ევბეიდან. აი თქვენ ეკრანზე ხედავთ კუნძულ ევბეიას, საიდანაც მაკრონები ეწოდათ. ევბეიას მაკრისიც ერქვა. ევბეია მეზობელი მხარეა პელოპონესისა, რომელსაც უწინ სანამ ბერძნები დასახლდებოდნენ პელასგიად იწოდებოდა. აი ეს წერია ბერძნულ წყაროში.
კრეტას თქვენ ხედავთ კრეტას ბიბლიის მიხედვით მეორე ჯურში პირველ მეფეთა და მიკითებული აქ წიგში შესაბამისი მუხლები კრეტას ქვია ქართი ამ ქერეთი კრეტა უკვე ეს ფაქტობრივად ფონეტიკური ცვლილება არის ბერძნულად წარმოთქვა კრით არის ბერძნულად და მთელ ევროპაში ეს წარმოთქვა თორე ძველი ტექსტებში ქართი ან ქერეთად იწოდება ბერძნულ წყაროების მიხედვით სიმონ ყაუჩი ივანე ჯავახიშვილი ჩიქობავა სიმონ ყაუჩიშვილი სიმონ ჯანაშია აკაკი ურუშაძე და სხვა წერენ რომ მაკრონი პელასგური მოდგმის დასავლურ ქართველური წარმოშობის მეგრელი ჭანთა ლასთა სატომო სახელს აღნიშნავს ფაქტობრივად ერთი ესე იგი მაკრელის განმარტება უკვე ჩვენ ვიპოვეთ ბერძნულ წყაროში ანუ აღმოვაჩინეთ ერთი მხრივ რომ მაკრონში იგულისხმება შემდეგში მეგრელ ლასთა სატომო სახელი ზემო წარმოდგენილი წყაროების მიხედვით აკაკი ურუშაძე ასკვნის რომ მაკრეთა ანუ მაკრონთა ტომი სხვა პელასგურ კოლხურ ტომებთან მაგალითად დასახელებულია ბერძნულ წყაროებში მაგალითად ეს არის აპოლონიეს როდოსელის დოლიონები ჰენიოხები ამათთან ერთად დიდ ტერიტორიაზე განსახლებული იყვნენ ისტორიულ ხანაში კი ეს სივრცე თანდათანობით შემცირდა საინტერესოა ის რომ ყაბარდოლურ ენაზე დოლიონები თუ შევადარებთ აი ეს დოლხერ არის მეგრელებს ნიშნავს ყაბარდოლურ ენაზე აი ხე ყაბარდოლურ ენაზე მრავლობითი ნიშანი ანუ დოლრ მეგრელს ნიშნავს მოკლედ შემთხვევა ამ შემთხვევით აი ამ რუკაზე რასაც ხედავთ თქვენ ტროას ხედავთ ტროას და აი ამ ადგილას ბერძნულ წყაროების მიხედვით ამ წყაროების მიხედვით აქ სახლობდნენ მაკრონები და გვერდით დოლიონები. ჩვენ წინა რუკაზე გაჩვენებია უფრო საბერძნეთის ტერიტორიაზე იყო. როგორც ჩანს ქართველთა მონათესავე ტომები ცხოვრობდნენ უძველეს ხანებში ბალკანეთის ნახევარკუნძულზე და ეგეოსის ზღვის კუნძულებზე, რასაც ადასტურებს გეორგიკაში მოცემული მასალა და სიმონ ყაუჩიშვილის წიგში არის ბევრი საინტერესო ინფორმაცია დაცული. წიგს მოგეხსენებათ, თქვია, რას გვიამბობენ ძველი ბერძნული საქართველო ბერძნული წყაროები საქართველოს შესახებ. ახლა ბატონი ოთარ ჯაფარიძე რას აღნიშნავს თავის მნიშვნელოვან სახელმძღვანელოებში, წიგნებში? ქართველურ ტომებს უძველეს ხანაში მარტო შავი ზღვის სანაპირო კი არა ეკავათ, არამედ შორს დასავლეთითაც ეგეოსის ზღვის რეგიონში ცხოვრობდნენ და მჭიდრო გენეტიკური სიახლოვე აკავშირებდათ აქ მოსახლე ავტოქტონ პელასგებთან, ანუ ადგილობრივ მოსახლე პელასგებთან. შემდეგში ეს ტომები უფრო შევიწრებულან და აღმოსავლეთში გადმოსახლებულან. აი რატომ მოხდა მათი გადმოსახლება? აი ამას ჩვენ ნახავთ ინდოევროპული ტომების მიგრაციამ გამოიწვია ქართველური სამყაროს შევიწროება, ასე რომ ვთქვათ, შემცირება და იმ ადგილებზე უკვე შემოდიან ინდოევროპული ტომები. ამირანაშვილი აღნიშნავს, რომ ქართული მოსახლეობის ძირითადი ფუძე ყოველთვის ცხოვრობდა იმ წაწყალზე, რომელიც დღეს ქართველ ხალხს უჭირავს. მისი გავრცელების რაიონი გაცილებით უფრო დიდი იყო ძველად ვიდრე ამჟამად. ანუ ქართველთა გენეზისი უშუალოდ გაჩენა ქართველთა გენეზისზე სამხრეთ კავკასიას, სადაც ჩვენ ახლა ცხოვრობთ. შემდეგში კულტურის და სხვა მნიშვნელოვანი მიღწევების შედეგად მათი გამბრწობა დაიწყო სოფლის მეურნეობის გავრცელების, მოკლედ რომ ვთქვათ, აგროკულტურის გავრცელების შედეგად დაახლოებით 8000 წლის წინ მიგრაცია დაიწყო კავკასიიდან ეგეოსის ზღვისპირეთში. ამ საკითხთან დაკავშირებით არაჩვეულებრივი მოსაზრება აქვს გამოთქმული ჯავახიშვილს, ბერძენიშვილს და სიმონ ჯანაშიას და ისინი წერენ: ქართველები წარმოშობით წინა აზიის ძველს მკვიდრ მოსახლეობას ეკუთვნიან. უძველეს დროში დაახლოებით 6000 წლის წინათ წინა აზიის უზარმაზარ მიწა-წყალზე და სამხრეთ ევროპაშიც და დასახლებულია ბალკანეთი, აპენინი, პირენეს ნახევარკუნძულები, აგრეთვე აფრიკის ჩრდილოეთ სანაპიროზე ერთი მოდგმის ხალხები ცხოვრობდნენ. ამ მოდგმის ხალხებმა შექმნეს ძალიან ადრინდელი და დიდი კულტურული ცენტრები ევროპაში. ამ გვარ ტომების
ხალხები წინ უსწრებდნენ შემდეგ მოსულ ინდოევროპელებს, რომელთაც დამხტური მოსახლეობისა და მისი განვითარებული კულტურის ძლიერი გავლენა განიცადეთ. თქვენ მოგეხსენებათ ინდოევროპელები, პირველი ინდოევროპელები, აი რომლებაც დაიკავეს სამხრეთი ევროპა, იყვნენ ბერძნები, შემდეგ ლათინელები და ასე შემდეგ. დღეს მთელი ევროპა ინდოევროპულია ბასკების გარდა. ჩვენ ახლა შევხედოთ აი სწორედ ეს რაც მოსაზრება გამოთქვეს ჯავახიშვილმა და მისმა სკოლის წარმომადგენლებმა, აი ასეთ სივრცეში თქვენ ვარდისფრად რომელსაც ხედავთ, დაახლოებით აი ეს სივრცე იყო და პირობითად მას უწოდებენ კავკასიური მოდგმის ხალხის განსახლებას, მის არეალს, ეს მონიშნულია ვარდისფერად, ამ კავკასიური ტერმინის გამოყენება პირველად მაინც საქართველოს უკავშირდება, ჩვენ ესეც გვექნება შემდეგ მოხსენების ნაწილში, თუმცა დღეს კავკასიური უფრო ფართო ცნება, აქ უფრო ქართველებთან არის დაკავშირებული, ან სამხრეთ კავკასიურ მოდგმასთან არის დაკავშირებული. აი აქ ჩვენ კავკასიური სახესხვაობა, რომელიც მან თეთრ მოდგმას უწოდა, ეს სახელწოდება აღიღე კავკასიის მთების სახელიდან ორი მიზეზის გამო, იმიტომ რომ მისი მახლობელი ტერიტორია, განსაკუთრებით კავკასიის ქედის სამხრეთი ფერდობი, წარმოშობს ადამიანთა ყველაზე ლამაზ მოდგმას, გულისხმობ ქართველებს. ყველა ფიზიოლოგიურ მიზეზებით ასე ჩანს, რომ კაცობრიობის თავდაპირველი საცხოვრისი თუ სადმე უნდა განვათავსოთ, ყველაზე დიდი ალბათობით სწორედ ამ რეგიონში. იოჰან ფრიდრიხ ბლუმბერგმა ეს მოსაზრება 230 წლის წინანდელ დისერტაციაში გამოთქვა, 1795 წელს გამოაქვეყნა მან დისერტაცია, ხელნაწერიც არსებობს, ეს ჩვენი მოპოვებულია, მან 1793 წელს ჩაინიშნა ქართველი ქალის თავისთავის მიხედვით, რომელზეც შემდეგში ჰეგელიც აღნიშნავს ამ საკითხს. ჩვენ ეს თარგმანი მოხსენება გვაქვს და აქ უკვე აღარ გავაგრძელებ ამაზე საუბარს. აი ახლა ჰეგელის სიტყვა გავიხსენოთ ამასთან დაკავშირებით, ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ზოგჯერ გაუგებრობას იწვევს ეს ციტატა, იმიტომ რომ ეს ციტატა უშუალოდ ქართველებს ეხება და არა მარტო ევროპელებს. ბევრჯერ ეს გაგებული იყო როგორც მხოლოდ ევროპელების შესახებ არის საუბარი. პირველ რიგში კავკასიურ მოდგმაში განხორციელდა სულის თავისთავთან სული ერთიანობა, ხოლოდ აქ ვლინდება სული დაპირისპირება ბუნებითობასთან. რამდენად არის ახლა კარგად თარგმნილი ეს, ამიტომ არ ვიცი და გერმანულად მაინც სიტყვა დავტოვეთ იქვე. აქ იგი აღწევს თავის სულ დამოუკიდებლობას, ითავისუფლებს თავს ორ უკიდურესობას შორის მერყობისაგან, ახერხებს თავისი თავის განვითარებას და ამით სოფლიო ისტორიას ქმნის. სოფლიო ისტორიის წინსვლა მხოლოდ კავკასიური მოდგმის მეშვეობით ხორცელდება. აი კავკასიურ მოდგმაში ჰეგელი სწორედ იმეორებს ფრიდრიხ ბლუმბერგის. მარი უკაცრავად მარი მოდიელ უკაცრავად ესე იგი ჰეგელი იმეორებს ბლუმბერგის მოსაზრებას, ანუ ისწნება რომელიც მან ქართველებს დაუკავშირა, ანუ ქართველი ქალის თავის ქალას გამოიყენა ჰეგელმა თავის წიგში გონის ფილოსოფიაში, სადაც აქ არის გერმანულად მითითებული 1845 წელს გამოცემული და გერმანულად ეს ციტატა აგერ არის მოცემული. სურვილი ვისაც ექნება, ვისაც არ აქვს ეს ციტატა ნანახი და გადაამოწმოს და ნუ ყოველ შემთხვევაში ნახოს, გონის ფილოსოფია ქართულად ნოდარ ნათაძის თარგმანია, კაკეთე დორდათ ნათაძემ თარგმნა. ახლა ნახოთ ჩვენ კიდევ რა ამბობს. ეს უკვე ისეთი ადამიანები არიან, ეს მიკერძვებულები არ არიან, ესენი ხედავთ რომ ნუ არაფერი კავშირი არ აქვთ ქართველებთან. უკაცრავად ბატონო გია, უკაცრავად ძალიან გთხოვთ ყველას, რომ გამოვრთოთ მიკროფონები თუ შეიძლება.
უკაცრავად პათოლოგია შეგაცვეთინეთ. თქვენ მოგეხსენებათ დონ კრისტოფორო დე კასტელი. კასტელი ეს იყო წარმომადგენელი ვატიკანის წარმომადგენელი და მან დაწერა თავის წიგში ქართველებმა, აქ დიდი ციტატა ეს ყოველ შემთხვევაში, მაგრამ მე შევამცირე, ქართველებმა ქვეყნიერება განანათლეს, ანტიკური ბერძნული სიბრძნე წარმოშვეს. ეს მასალები თქვენ შეგიძლიათ ქართულადაც ნახოთ. ქართველები და აი რასაც ეს ყველაზე ცნობილია ჟარ შარდენი საქართველოში, ქართველები მთელს აღმოსავლეთში და შეიძლება ითქვას მთელ მსოფლიოში საუცხოო ჯიშის ხალხია. ამ ქვეყანაში ხვდებოდით მხოლოდ და მხოლოდ ანგელოზისებს სახებს. ქალების უმეტესობა ბუნებას ისეთი სინატიფი და უჯიდოებია, როგორსაც ვერსაც შეხვდებით. ქართველ ქალზე უფრო მშვენიერი სახისა და ტანის დახატვაც კი შეუძლებელია. ორიგინალიც აქ არის მოცემული და ქართული თარგმანიც არსებობს იგი. ახლა ჩვენ ცოტა ღრმად შევიჭრათ, რასთან გვაქვს საქმე და რაში ვლინდება ეს ყველაფერი, რასაც ეს მეცნიერები ამბობს ლიტერატურაში, ბერძნულ ლიტერატურაში. 1951-1968 წლებში პანტელონ ბერაძემ თავის ერთ-ერთ სტატიაში აღნიშნავს, რომ მცირე აზიასა და ეგეოს სპირეთში მცხოვრებ ქართველ ტომებისგან ბერძნებმა აითვისეს სახვითი ხელოვნება, ისესხეს უძველესი თქმულებები და გადაიღეს დაქტილური ჰექსამეტრი. დაქტილური ჰექსამეტრი მოგეხსენებათ, ახლა ვემხისწყალოსანი შესაოხებ, ახლა მე არ ვისაუბრებ აქ და ну в общем случае дактилური ჰექსამეტრი არ არის ინდოევროპული მოვლენა, როგორც ბატონი პანტელონ ბერაძე ამბობს და თავისთავად ბერძნული არ იქნება. აი სტატია, თქვენ შეგიძლიათ კიდევ ერთხელ გადახედოთ და ნახოთ. აი დაქტილური ჰექსამეტრთან დაკავშირებით ფრცლად წერს აკაკი ურუშაძე თავის ციკლში. დაქტილური ჰექსამეტრითაა დაწერილი ლიტერატურული ნაწარმოებები, მაგალითად ჰომეროსის ილიადა და ოდისეა, ჰესიოდეს სამუშაონი და დღენი და თეოგონია, აპოლონიოს როდოსელის არგონავტიკა, თეოკრიტეს იდილიები, ვერგილიუსის ენეიდა. ანუ არც ერთი ეს ნაწარმოებები, ბერძნული და ლათინური, ძველი ბერძნული და ძველი ლათინური ტექსტები არ არის ინდოევროპული სტილის ტექსტით აწყობილი. ანუ ის აწყობილია წინარე არა ბერძნული, არა ინდოევროპული ენის სტილზე. თუ ასე მარტივად შეიძლება ლიტერატურულ მიმართულებით ცოტა და ახლა ამ შემთხვევაში გავჩერდეთ და საუბარი გავაგრძელოთ მეტალურგიის მიმართულებით. რას წერენ დაუშვათ ქართველი მეცნიერები, მაგათად პროფესორი გივი ნანიშვილი. მეტალურგიის ისტორიის სპეციალისტების უცხოელ მეცნიერთა უმრავლესობა ერთმანეთს აღიარებენ კავკასიისა და მცირე აზიის მეტალურგიის დიდ გავლენას შუმერზე, ეგვიპტეზე. ამ მხრივ მათი აზრით ყველაზე დიდი დამსახურება მიუძღვით პონტოს რაიონში, განსაკუთრებით მდინარე ჰალისის აუზში, ეს ეზილმარკია, ეზილმარკი, რომელსაც ჩვენ შემდეგში დაუბრუნდებით ამ ადგილს, აუში მცხოვრებ ტომებს, ხალდებს, მოსინიკებსა და თუბალებს, რომელთა მიერ შექმნილი ლითონ დამუშავების ნაწარმი და შემუშავებული მეტალურგიული ცოდნა დასავლეთის მიმართულებით მიედინებოდა. აი ახლა ჩვენ უფრო გადავიდეთ, უფრო შორს წავიდეთ, აი მე დასაწყისშივე ვთქვი აგრიკულტურასთან დაკავშირებით. აი არსებობს მეცნიერული კვლევები, ახალი 96 წელს დაბეჭდილი, 2004 წელს და ასე შემდეგ, რომელთა ავტორები აქ დასახელებულია. ამ კვლევების მიხედვით ირკვევა, რომ სამხრეთ კავკასიისა და წინა აზიის მოსახლეობამ აგროკულტურა, მაგალითად ბაზისა და ხორბლის კულტურები გავრცელეს სამხრეთ ევროპაში, ეგეოსის ზღვის პირეთში, კერძოდ ბალკანეთის ნახევარკუნძულზე, კუნძულ კრეტაზე, აფრიკის ჩრდილოეთ სანაპიროებსა და სხვაგან. ანუ ჩვენ ის ძველი
უბრალოდ რამდენიმე წუთი წინ რომ გაჩვენეთ რუკა, ფაქტობრივად ამ რუკას დავინახავთ შემდეგში. აი რამდენიმე ერთი ფაილი გამოჩნდება. აქ თქვენ ხედავთ აგროკულტურის გავრცელებას, ანუ 900 წელი ქრისტეშობამდე, ეს არის უკვე მიწათმოქმედების გაჩენის პერიოდი და როგორ არის ევროპაში გადასვლის პროცესი, აქ ნაჩვენებია შესაბამისი თარიღები. სავარაუდო, რა თქმა უნდა, ეს ზუსტი არასოდეს არა. გამყრელზე ივანოვი წერენ, რომ ხორბლის სახეობათა მრავალფეროვნებით განსაკუთრებით გამოირჩევა ამიერკავკასია, სამხრეთ კავკასია, სადაც ძველი დროიდან თავს იყრიდა ხორბლის ხმელთაშუა ზღვისა და დასავლეთ აზიური სახეობები და ფორმები. სწორედ ამ ძველი წინა აზიის არეალიდან ხდება ხორბლის გავრცელება და შეტანა ევროპაში, კერძოდ მცირე აზიიდან ბალკანეთში. სადაც ჯერ კიდევ ნეოლითის პერიოდში, ანუ ეს არის 9000 წელი ქრისტეშობამდე, აღმოჩნდა რომ ხორბლის რამდენიმე სახეობის ნაშთი ამ კულტივირებულ მცენარეს აღნიშნული სიტყვები ვრცელდება თვით მცენარესთან ერთად. ნეოლითის პერიოდი სხვადასხვა პერიოდია, სხვადასხვა ადგილას, ამიტომ ზოგადად ასე ვთქვათ 9000 ან 10000 ზოგჯერ ნაკლებიც არის სხვა ტერიტორიაზეც. მიწათმოქმედება და განსაკუთრებით მევენახეობა, მეღვინეობა უნდა ყოფილიყო ის ბაზისი, რომელზედაც შემდგომში ზედნაშენის სახით უძველესი ქართული ცივილიზაცია აღმოცენდა. ამ პროცესში გამსაზღვრელი როლი ვაზის კულტურამ ითამაშა, წერს პროფესიონალი ბატონი თემურ ხლონდი, თემურაც ხლონდი. ახლა ჩვენ ყურადღება მივაქციოთ რა იწერება ამ ხრივ ევროპულ წყაროებში, ევროპულ მასალებში, აი ძველ წიგნებში, მაგათად 1850 წელს ჰენი, ვიქტორ ჰენი წერს ვაზის ჭეშმარიტის სამშობლო კასპის ზღვის მახლობლად მდებარეობს. ვაზის კულტურა გავრცელდა ეფრატის მიმართულებით მცირე აზიაში, ირანში, საბერძნეთის ნახევარკუნძულზე, ხოლო აქედან დანარჩენ ევროპაში. ფაქტობრივად ხვდებით, რომ ესე იგი ქართველთა გენეზისი იყო სამხრეთ კავკასია და აქედან მათი მიგრაცია რომ იწყება, ქართველთა მიგრაცია რომ იწყება, ანუ კულტურას ავრცელებს ფაქტობრივად ქართველები მთელ სივრცეში. ძალიან ცნობილი მკვლევარი ამ მიმართულებით, კიდევ დავასახელებთ დეკან დოლის მიხედვით, ფრეიზერი აპოლოდორე ათენელის ბიბლიოთეკის სკოლიოში წერს, რომ ვაზის კულტურის წარმოშობის ადგილია შავი ზღვის, კავკასიისა და კასპის ზღვის სამხრეთით მდებარე რეგიონები, სადაც მცენარე ჯერ კიდევ ველურ ფორმაშია, მაღალ ხეებზე ჰკიდია და უხ ნაყოფს იძლევა კულტივირების გარეშე. თანამედროვე არქეოლოგიურმა თუ არქეობოტანიკურმა კვლევებმა ნათლად აჩვენა, რომ საქართველო ველური ვაზის მოშენებისა და უკაცრავად გაკულტურების სოფლიოში უძველესი კერა. ეს მოგეხსენებათ, ეს სტატია დაიბეჭდა ამერიკის ეროვნულ აკადემიის სამეცნიერო ჟურნალ სამეცნიერო კრებულში. ახლა შევხედოთ, უკაცრავად თხოვთ, გათიშოთ, გათიშოთ მიკროფონი. დაიღო გოგო, წადი ერთ წუთს უკაცრავად. ჰარმენ დე ბლეი ასეთი მკვლევარი ბრძანდებოდა ბატონი, ჰოლანდიელი მგონი წარმოშობით, რომელიც ამერიკაში მოღვაწეობდა, მან წიგნი დაწერა, აქ თქვენ ხედავთ ეკრანზე. მას აქვს რუკა გაკეთებული, ეს 1983-ში წიგნი გამოცემული, აი საქართველოს ტერიტორიაზე მითითებულია სწორედ ბაზის კულტურა, როგორ ვრცელდება მთელს ევროპისკენ, ეგვიპტისკენ. ბატონოგია, ბატონოგია, უკაცრავად ვაპატიეთ, შეგაწყვეტინეთ კიდევ ერთხელ. კონფერენციის მონაწილე მსმენელებს მიმართავ, ვისი მიკროფონიც არ იქნება გათიშული, ძალიან დიდი ბოლშის მოხდით სამწუხაროდ გავთიშა ონლაინ კონფერენციიდან,
გთხოვთ ყველამ გამართოთ მიკროფონები. მაპატიეთ, ბატონო გია, კიდევ ერთხელ შეგაწყვეტინეთ და ბოდიშს გიხდით. მადლობა, მადლობა. ესე იგი, თქვენ კარგად დააკვირდით ამ რუკაზე როგორი მიმართულებით მიდის ვაზის კულტურა ეგვიპტისკენ, ასევე შუამდინარეთში, აღმოსავლეთში და აქ ნაჩვენებია რომ ინდოეთისკენ. ანუ ფაქტობრივად რასაც ჩვენ საუბრობთ, ფაქტობრივად ეს დღეს რაღაც დოკუმენტურ მასალაზე, ანუ მნიშვნელოვან დოკუმენტურ მასალაზე. ახალი კვლევები კიდევ აწარმოეს ქართველმა მეცნიერებმა, IAPPS და სხვა ჯგუფის წარმომადგენლები აქ არის მითითებული, რომელიც დაბეჭდილია სამეცნიერო კრებულში, უცხოეთში აქ არის წარმოდგენილი, რაც ადასტურებს კიდევ რას? შავი ზღვის გავლით, ანუ აი ესე იგი დაახლოებით აქ უთითებენ ფოთიდან საბერძნეთის ნახევარკუნძულზე ესე იგი ნავით გავრცელდა ეს კულტურა. ეს დამატებით კიდევ ახალი კვლევების შედეგად. ახლა შევხედოთ რა სივრცე იყო ველური ვაზისა, ეს გაკეთებულია ამერიკის ანუ პერსინვანის უნივერსიტეტის მეცნიერების მიერ, ვარდისფლად მონიშნულია ის სივრცე, სადაც ველური ვაზია გავრცელებული. აი აქ უკვე ფართოდ არის წარმოდგენილი ველური ვაზის, ანუ ვაზის კულტურის გავრცელების სივრცე. ეს სწორედ იმას ნიშნავს, რომ ფაქტობრივად რაც მე გაჩვენეთ ჯავახიშვილის და მისი სკოლის წარმომადგენლების მოსაზრება, რომელიც რუკად იყო წარმოდგენილი, ფაქტობრივად ქართველთა განსახლება პირდაპირ საოცარია, რომ ემთხვევა ვაზის გავრცელების კულტურის სივრცეს. ეს თქვენ მოგეხსენება თიხის აღვნე ჭურჭელი, რომელიც ადასტურებს 8000 წლისა დაახლოებით ქართული ღვინო, ასე რომ ვთქვათ. ჩვენ ახლა ნახოთ როგორ გადადის ეს კულტურა, მაგალითად კრეტაზე, ვაზის კულტურა, ანუ ღვინის მიღება, ყურძნის დაწურვა. აქ თქვენ ხედავთ 4000 წლამდელ მარანს, ეს კრეტაზე აღდგენილი. უფრო ამის რეკონსტრუქცია შეგვიძლია. ფაქტობრივად ჩანს ის, რომ როგორ იწურება ყურძენი და ჩაედინება ქვევრში. ქვევრები მოცემულია აქ თქვენ ეკრანზე ხედავთ, მიწის ქვეშ არის წარმოდგენილი. ჩვენ ახლა ამ საკითხს ასე ღრმად არ გავაგრძელებ, ახლა უფრო კიდევ გავაგრძელოთ საუბარი, რას ამბობს მაგალითად ბორის კუფტინი. თუმცა არქეოლოგის შეიძლება სხვადასხვა მოსაზრებები ჰქონდეს, ბევრჯერ ბორის კუფტინის მოსაზრებები უფრო უარყვიათ, ზოგჯერ დაუდასტურებიათ, მაგრამ ამ შემთხვევაში მე ფიქრობ, რომ ბორის კუფტინი ძალიან მაღალი დონის მეცნიერია, რა თქმა უნდა ეს ყველა მიცით, მაგრამ ამ შემთხვევაში მას კეთად აქვს დაწერილი შემდეგი აზრი: თრიალეთის ყორღანებში აღმოჩენილი არქეოლოგიური მასალა ძლიერ მსგავსებას ავლენს მინოსური ხანის კრეტის არტეფაქტებთან. იგი იქვე წერს: შეგვიძლია განვაცხადოთ, რომ თრიალეთის ყორღანთა ბრწყინვალე კულტურა, დაახლოებით რომელიც იყო 2300-დან 1450 წლები, დაახლოებით ეს არის ის პერიოდი, რომელიც კრეტაზე კულტურა ყვავის, უეჭველად ეკუთვნის ქართველ ტომთა წინაპრებს. ჩვენი შემდეგი საუბარი იქნება ამ შემთხვევაში: შევადაროთ საქართველოსი აღმოჩენილი არქეოლოგიური მასალა კრეტაში აღმოჩენილი არქეოლოგიური მასალას და ეს მსგავსება რას მოგცემს ეკონომიკური ურთიერთობების, კულტურული ურთიერთობების სამტკიცებლად შეგვიძლია წარმოვადგინოთ. ჩვენ გვაქვს რამდენიმე მეცნიერის ნაშრომი აქ დასახელებული: სამხრეთ კავკასიის ეგეოსურ სამყაროსთან სოციალური, ეკონომიკური და კულტურული ურთიერთობის თვალსაზრისით მეტად საყურადღებო ჩანს გოგაძის, ოთარ ლოთქიბანიძის და ასე შემდეგ ბევრი არქეოლოგი აქ დასახელებული. სამხრეთ კავკასიისა და ეგეოსურ სამყაროში განსაკუთრებულ გავრცელებული ჩანს. აი ხლა ფაქტობრივად უნდა გადავიდეთ, ჩვენ უნდა წარმოვადგინოთ ის მასალა, რომ არქეოლოგიურად ვიპოვოთ
მსგავსი არტეფაქტები, რომ ეს იმის მამტკიცებელია, რომ ეს ერთი კულტურული ხალხის მიერ არის შექმნილი. აი თქვენ ხედავთ ფართოფუძიან ვოლუტებს, ასე ქვია ტერმინოლოგია, ტერმინი ასეთია არქეოლოგიაში, თქვენ ხედავთ ამის ნახატის ფორმას. ახლა ჩვენ შევხედოთ კიდევ აქვე თრიალეთში აღმოჩენილს მეანდრის წრებითა და სხვა ელემენტების შევსებული ტალღური ფრიზის მოტივები. მეანდრის თქვენ მოგეხსენებათ ეს კლაკნილია ესეთი, ნუ მეანდრე დინარეს ნიშნავდა ფაქტობრივად მცირე აზიაში და ესე დაკლაკნილი მდინარე იყო. და ამიტომ ეს ტერმინი გამოყენებულია აქ, როგორც ეს დაკლაკნილი და მასში მოცემული პატარა დისკოები, ასე ვთქვათ, წრეები. ასეთივე აღმოჩენილია სომხეთში, ეს თქვენ მოგეხსენებათ, აი გაჩვენებთ მსგავს. ახლა ნახოთ კრეტაზე. ფაქტობრივად თქვენ ხედავთ აი ეს დაკლაკნილი, ანუ მეანდრე ჭურჭელზე დასტურდება, კრეტაზე აღმოჩენილ ჭურჭელზე უფრო მეტად კიდევ ასეთი ფორმის, თუმცა მათ არ აქვთ აქ წარმოდგენილი, არ არის პატარა დისკოები, მაგრამ შემდეგში ნახავთ. კიდევ წრის გამოსახულება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეს წრის გამოსახულება, რომელიც წარმოდგენილია ჭურჭელზე, რომელიც მერე კრეტაზეც იგივე დასტურდება. აი შევხედოთ ახლა აი კრეტის მოხატული თიხის ჭურჭელი, აი უკაცრავად, აი ეს ესეც სწორედ ამ სტილით არის გაკეთებული, ეს ანუ ეს სტილს იცავს ფაქტობრივად ამ კულტურის წარმომადგენელი ადამიანი. კიდევ დამატებით აქ პატარა წრეები, რომელშიც მოცემულია წერტილები, ამას დიდი მნიშვნელობა აქვს იმისთვის, რომ დავადასტუროთ კიდევ თიხის ჭურჭელი მსგავსად ისეთი შესრულებით არის და საბეჭდავებით არის ასეთი წარმოდგენილი კუნძულ კრეტაზე. რაც ჩვენ ახლა ნახეთ თრიალეთში აღმოჩენილი მსგავსებას პოულობს ასევე კრეტის არქეოლოგიურ მასალაში. და ასე სპირალები, სპირალები ძალიან ცნობილი მასალაა, რომ თქვა, ანუ მასალაზე გამოყენებული ეს ასოს ბაგვარი გადამული სპირალი. აქ ეს არის მოხატული თიხის ჭურჭელი, რომ ის თრიალეთში აღმოჩენილი, ეს უკვე კრეტისა. სხვადასხვა ჭურჭელზე, ესე იგი საოცარი შესრულებითაა წარმოდგენილი ეს. ახლა ჩვენ ნახოთ არამატო კერამიკაზე, არამედ ნახოთ მტკიცება კიდევ დამატებით, ეს გჭირდება აუცილებლად ჩვენ გავიაზროთ, რატომ უნდა იყოს ეს კულტურა ამ სივრცეში გავრცელებული. ეს ოქროს მძივი, რომელიც არის ზ ასოს ბაგვარი, ან მისი შებრუნებული სპირალებია აქ წარმოდგენილი, ეს აქედან ნაწილი აღებული. მსგავსი ზ ასოს მაგვარი და ამ მისი შებრუნებული სპირალები მოცემულია თიხის ჭურჭელზე, ეს კრეტის. ფაქტობრივად წლებსაც რომ შეხედავთ, დათარიღება ფაქტობრივად ერთი პერიოდისაა, ანუ მე-19, მე-18, მე-17 საუკუნე ქრისტეშობამდე. აი კიდევ ტალღური ფრიზისა და სხვა ელემენტების შესრულებული მოტივი, ფაქტობრივად აქაც გვაქვს, საქართველოში ოღონდეს ოქროზე გვაქვს წარმოდგენილი და იმეორებს თიხაზე. საოცარია ეს ორნამენტები, არ და მარტო ოქროზე, არამედ თიხაზე, თიხაზე მოცემული ისევე ოქროზე და საინტერესოა ეს არქეოლოგიურად. ბევრი ქართველი მეცნიერის კვლევა აქ წარმოდგენილი, უბრალოდ ჩვენ გვარებს ახლა არ ვასახელებთ, აქ არის მითითებული თვითონ მოხსენებაში. ოქროს ქინძის თავი თრიალეთის ყორღანში აღმოჩენილი, პაულო, ესე იგი ჩანს მსგავსებები ოქროს ბურთულა, რომელიც არის კრეტაზე აღმოჩენილი, ფაქტობრივად იგივეა შესრულების ტექნოლოგიით, ოქროს ბურთულა, ძივის ნაწილი იგივე დათარიღებით. კიდევ ნახოთ წრეებისა და სხვა ელემენტების შევსებული გამოსახულებები. ფაქტობრივად ეს მასალა ადასტურებს, რომ ფაქტობრივად ერთი კულტურის ქონე ხალხის მიერ შექმნილი. კიდევ ერთი მაგალითი მოვიტანოთ, რვის მაგვარი სპირალი, რომელიც აქ არის დავით გარეჩის უდაბნოში აღმოჩენილი და ახლავე ჩვენ გაჩვენებთ აი კრეტის მოხატულ იმაზე მსგავსი რვისებური სპირალია მოცემული. ეს ყველაზე ცნობილი არქეოლოგი მასალა, ამაზე
მე აღარ მინდა ვისაუბრო, იმიტომ რომ სპირალიც არის მოცემული და ყველა მეცნიერმა ეს კარგად იცის. საინტერესოა კიდევ ვოლუტის კომპოზიცია, რომელიც ოქროს სტანდარტზეა მოცემული, აი ასეთია, აი ესეთ ფორმის. კრეტაზეც საბეშტავიც არსებობს ასეთი ფორმის და აი ფაქტობრივად ბევრმა იცის უკვე თანამედროვე კვლევარებმა, რომ თითქოს ეს ბერძნული ორნამენტი, ანუ ზღვისა და ახლობით ასე გამოთქვამენ, მაგრამ ფაქტობრივად მას საფუძველი როგორც ჩანს კრეტიდან აქვს აღებული და თუ კრეტიდან აქვს აღებული, ის ფაქტობრივად სამხრეთ კავკასიიდანა გავრცელებული. თუ ჩვენი აზრით ეს სწორი არის. კიდევ შევხედოთ კუდაწეული და ერთმანეთის მოპირდაპირე ლომების გამოსახულება. ამ დეტალებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენ, ესე იგი კიდევ ვიმეორებ, რომ გავიაზროთ ეს ოქროსთასი, ეს სომხეთში აღმოჩენილი მარჯვენა მხარეს, რომელიც ამოცემული. ახლა ჩვენ შევხედავთ როგორი საბეშტავებია აღმოჩენილი ლომები კრეტაზე. ფაქტობრივად იმეორებს ამ ორი ლომბის კომპოზიციას. ცოტათი განსხვავება არის, რა თქმა უნდა, ეს ლომები ცოტა სხვანაირად არის, მაგრამ განსაკუთრებით საინტერესოა ეს თანხვედრა. დაცვარული მეანდრისა და სხვა ელემენტების შერსებული მოტივი, აქ თქვენ ხედავთ ვარდულს, დაინახავთ, აი ამ ადგილას არის ვარდული. ფაქტობრივად თქვენ მოგეხსენებათ, რომ ვარდული ძალიან გავრცელებული სიმბოლოა კრეტაზე და ის მზის სიმბოლო და ცნობილი და აქაც მკვლევარების მიერ ეს მზის სიმბოლო და დახასიათებული და ფაქტობრივად კიდევ აქ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ ლაბირინთის ნიშანი, თუ ასე ინტერპრეტაციას გავაკეთებ, მისი ფაფარი, რომელიც აგერ ეს ოქროსთასი კახეთში აღმოჩენილი. ფაქტობრივად არქეოლოგების მიერ ნათქვამია, რომ მას ანალოგი არ მოეძებნება მთელ მსოფლიოში და ჩვენ ფიქრობთ, რომ რაღაცა მსგავსება აქვს ამ მინიატურული ლომის ფიგურასთან, რომელიც კრეტაზე აღმოჩენილი. მისი შესრულების ტექნოლოგია თლად ვერ იმეორებს ასეთ უნიკალურ საქართველოს ტერიტორიაზე აღმოჩენილ, რომ კახეთში აღმოჩენილ ლომის ტექნოლოგიას. აი ფაქტობრივად ეს შეიძლება ინტერპრეტაცია იყოს ლაბირინთისა და მეცნიერების სხვადასხვა არქეოლოგები ბევრი ამას ასე აღნიშნავს. ეს დეტალები საკულტო პროცესის სცენა, რომელიც არის ჩვენთან 21 ასების აღმოჩენილი, მსგავსი 4 ასების საკულტო პროცესიაც ტახტზე დაბრძანებული ქალღმერთის სცენა, ეს უკვე მოცემულია ათენის ეროვნულ არქეოლოგიურ მუზეუმში საბერძნეთში აღმოჩენილი. ქვევრები. აი მსგავსი, ნუ ფაქტობრივად მსგავსი, როგორ ვთქვა, მთელი მრავალყურებიანი, ანუ მრავალხედებიანი თიხის ჭურჭელი ქვევრები, პითოსები კრეტაზე უამრავია აღმოჩენილი. კიდევ საინტერესოა ოქროს ორმაგი ცული, თქვენ ეს მოგეხსენებათ, კრეტის სიმბოლოა და დედაღვთაების სიმბოლოა. კრეტა უმთავრესი ღვთაება ყავდა დედა ღმერთი. მსგავსი ოქროს ორმაგი ცულები აღმოჩენილია. რა თქმა უნდა, ეს კრეტაზე აღმოჩენილი უფრო ადრეულია, ხოლო საქართველოში აღმოჩენილი უფრო გვიანდელია. კიდევ მრავალი მოსაზრებაც არის გამოთქმული ცულთან დაკავშირებით. მე აქ არ გავაგზავნებ ცულებთან დაკავშირებით, რაც ოთარ ლოთკიბანიძეს აქვს გამოთქმული მოსაზრებები, საკმაოდ ღრმად არის იქ ბევრი საკითხი გამორკვლეული. თრიალეთის სამყაროსა და ეგეოსურ ცივილიზაციას შორის სოციალურ-ეკონომიკური ურთიერთობების დამადასტურებელ ფაქტად ამას არის გადა სამეცნიერო ლიტერატურაში განიხილება რაპირები, მახვილები, სპილენძის ბრინჯაოს ჭურჭელი და სხვა არტეფაქტები. აგრეთვე განსაკუთრებით მნიშვნელოვანია დასავლეთ საქართველოში კოლხეთში აღმოჩენილი მცირე ზომის ბრინჯაოს ქანდაკებები ცხენზე მჯდომარე დედაღვთაებისა, რომელთაც ხელთ უყრიათ ბავშვი. აი ჩვენთან საქართველოში აღმოჩენილი არტეფაქტები ცხენზე მჯდომარე დედაღვთაება.
დღეს ბჯუნმარი დედახვთაების ქანდაკება ასევე აღმოჩენილია აჭარაში და დღეს ბათუმის არქეოლოგიურ მუზეუმში ინახება. საინტერესოა კვლევა ბერძენი მეცნიერებისა, არქეოლოგებმა ძალიან კარგად იციან ეს არქეოლოგიური მასალა. ესე იგი ხალხთაება დაუშვათ ასე წარმოვიდგინოთ, რომელიც ცხენზეა დაბრძანებული, აი ესეთი ტიპის არტეფაქტი ძალიან უახლოვდება ეგეოსის ზღვის პირეთში, კერძოდ კუნძულ სამოსზე, ჰერაიონში ნაპოვნ ბავშვიამ ხედრის ქანდაკებას, რომელიც მის აღმომჩენს ულფ იანსენს კავკასიურად მიაჩნდა. აი ეს არის ეს არქეოლოგიური მასალა. შემდეგში კვლევა უფრო გააფართოვა ვოიაციმა, მერი ვოიაციმა, ის მოღვაწეობს ამერიკაში და მის ერთ-ერთი სტატია აკრიტიტებული და ამ ქანდაკებაზე საუბრობს, ეს საგანგებოდ მან შეისწავლა და გამოთქვა მოსაზრება, რომ ძველ წეთაღრიცხვის მე-8 საუკუნეში ეს არქეოლოგიური მასალა შესაძლოა უძველესი კოლხური კულტურის გავლენით იყოს შექმნილი. ქართველი მეცნიერები საკმაოდ ბევრი აქვს დასახელებული, თქვენ ხედავთ. საინტერესო კიდევ, რომ ცხენზე მჯდომარე ქახტაების ქანდაკებები აღმოჩენილია კუნძულ კრეტაზე, ეს არის უკვე თიხისგან შექმნილი, არქანეშია ნაპოვნი, ეს ძველ წეთაღრიცხვის მე-12-მე-13 საუკუნისა. მოკლედ, ამ არქეოლოგიური მასალის შედარება ნათლად აჩვენებს სამხრეთ კავკასიისა და ეგეოსურ სამყაროს შორის ჭიდრო კულტურულ, რელიგიურ და სოციალურ-ეკონომიკურ ურთიერთობებს, რაც ამ ტერიტორიებზე ისტორიული პროცესების უფრო სრულად წარმოდგენის საშუალებას იძლევა და ამ საკითხზე საკმაოდ ვრცლად წერს არქეოლოგი გოგაძე. ახლა ჩვენ კიდევ რამდენიმე ევროპელ მეცნიერებს გამოვიყენებთ მათ ნაშრომებს, მაგალითად ბერძენი მეცნიერი არის პულიანოსი წერს, რომ კრეტელები, კუნძულ კრეტის მაცხოვრებლები, კერძოდ ესე კუნძული კრეტის აღმოსავლეთ ნაწილი დღესაც იწოდება ლასითი, აი ესეთი ტოპონიმია, ესე იგი კრეტა 4 რეგიონადა დაყოფილი და აღმოსავლეთ რეგიონს ერთ-ერთ რეგიონს ლასითი ქვია. კერძოდ ლასითის სხვათაშორის ეს ტერმინი ჩვენ ნახავთ, ეს ტოპონიმი უკაცრავად ჩვენ ნახავთ ახაზოვანში და ბეხაზოვან წარწერებში, რომ ფიქსირდება, ანუ 4000 წლამდელი ტოპონიმი გამოჩნდება, ნახავთ ჩვენ ამას შემდეგში. ანუ კერძოდ ლასითის მცხოვრებლები კავკასიური წარმოშობით ყოფილან და ბინადრონ მთელ ეგეოსის აუზში. აქ იგულისხმება ის ტერმინი, რაც ზემოთ თქვით, თეთრი ადამიანი. თეთრი ადამიანის წარმოშობა ბევრი მოსაზრებით საქართველოსთანაა დაკავშირებული. პულიანოსი ამბობს, რომ ლასითის რეგიონში აღმოჩენილი მინოსური ხანის თავის ქალების უდიდესი ნაწილი ეგეოსურ კავკასიურ ტიპს მიეკუთვნება. ამ ადამიანების სიმაღლე დაახლოებით 178 სანტიმეტრი იყო, უფრო მეტის ნეოლითის ხანის თავის ქალაც, რომელიც აღმოჩინეს იერე-პეტრაში, აქ არის რუკაზე მითითებული, ანუ ლასითის რეგიონში ეს, და დაათარიღეს ძველი, ესე იგი 10, ესე იგი 14 მეოთხე ათასწლეულებით ეგეოსურ კავკასიური ტიპისა. ფაქტობრივად კიდე კვლევები გაგრძელდა, ესე იგი 1976-დან 1983 წლებში და კიდევ 2002-დან 2003 წლებში და კუნძული კრეტის აღმოსავლეთ ნაწილში ლასითის რეგიონში აქ მითითებულია. ჰაგიოს ხარალაბოსის გამოქვაბულში არქეოლოგებმა აღმოაჩინეს მინოსური ადამიანების ნაშთები და აი ეს კვლევა, რომელიც საკმაოდ ცნობილია, 37 მინოსელი, ანუ გამოქვაბულში ნაპოვნი ძვლის მასალაზე გენეტიკური კვლევა წარმოადგინეს ამ კვლევარებმა და შეადარეს ის 125 ძველ და თანამედროვე ადამიანის დნმ-ს და მიტოქონდრიული დნმ-ს ანალიზის მიხედვით ირკვევა, რომ მინოსელების გენეტიკური სიახლოვება ვლინდება შემდეგ ტერიტორიებზე: ევროპის, ხმელთაშუა ზღვის კუნძულების, ბალკანეთის, ცირე აზიის, კავკასიის, ცენტრალური აზიისა და ჩრდილოეთ აფრიკის მოსახლეობასთან. აგრეთვე გამოთქულია მოსაზრება, რომ დაახლოებით 900 წლის წინ ნეოლითის ადამიანებმა ანატოლიიდან კრეტას მიაღწიეს. ფაქტობრივად აქ არის ამ ცხრილზე
ეს გენი როგორ არის წარმოადგენილი ახლა ამ გენის დაშიფროს თუ არ წარმოადგენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაც ჩავახიშვილმა და მისმა სკოლამ წარმოთქვა და კიდევ ვიყო ჩვენ საუბარი ქონდა რუკა წარმოადგენთ ესე იგი ვაზის კულტურის გავრცელების თვალსაზრისით, ფაქტობრივად ეს გენეტიკურად დადასტურდა, რომ ამ ადგილებში მოსახლებდნენ ერთი წარმოშობის ადამიანები. ეს კვლევა ცნობილია, მითითებულია ჟურნალი. კიდევ მეტი, აქ უნდა ვთქვათ, რომ ეს მინოსელი, ანუ კრეტაზე მაცხოვრებელი ხალხი არიან თუ არა ბერძნები? აი ამ კვლევის მიხედვით, ბერძნები, რომელთაც იწოდებიან მიკენელებად, ბერძნები და მინოსელები განსხვავებული გენეტიკური ნიშნის მატარებლები არიან. აი აქ შეხედავთ ცხრილში ახლა გამოჩნდება, აი აქ, აი G2 და J2A, რომელიც პეტრაზე აღმოჩენილია, ასევე კუნძულ კრეტაზე და კუფნოი, ასევე საბერძნეთის ტერიტორიაზე, რომელიც ამ კვლევების შესახებ ცნობილია მეცნიერებისთვის, რომ ეს უფრო კავკასიას უკავშირდება. ახლა შევხედოთ უფრო ფართოდ რუკაზე. აი საქართველოს სივრცე, ანუ კავკასია უფრო კვეთრად არის გაფერადებული 20-დან 40%-ით და მისი გავრცელების სივრცე ფაქტობრივად გენეტიკური კვლევის, ეს ახლა მთლიანად ყველაფერი ზუსტად არ არის წარმოდგენილი, რაღაც ნაწილი კვლევებიდანა ეს გაკეთებული ეს რუკა. ფაქტობრივად ახლა ჩვენ შევხედოთ, საუბარი ქონდა თრიალეთის კულტურაზე და ტყვარ-არაქსის კულტურა უფრო ადრე იყო და ტყვარ-არაქსის კულტურის ხალხი, აი წარმოადგენილია თქვენს ეკრანზე ახალი კვლევებით, რომ ქცელდება, ნუ ეს მოგეხსენებათ, მას ძალიან დიდი სივრცე ჰქონდა, უფრო სწორად სამხრეთ ნაწილში, მაგრამ არის კვლევების მიხედვით, რომ ისინი გადმოსულები არიან კრეტაზე. აი ახლა აქ შევხედოთ ჩვენ, ანუ მინოსური კრეტა შემაცხოვრებელი ხალხის გენეტიკური ნიშნები ასე დაიყოფა, G2-ა, G1-ია, ნუ მოკლედ ეს და კიდევ შევადაროთ ჩვენ პარარაქსი და ფაქტობრივად შევხედოთ ეს ფაქტობრივად პირველი 4 ერთნაირია, ერთია განსხვავებული. აი უფრო ფართოდ შევხედოთ პარარაქსის კულტურის კონე ხალხის მიგრაციას, კიდევ ერთხელ გამიმეორებ ამ გენეტიკური კვლევის შედეგად. ახლა ჩვენ შევხედოთ შვენიერი ახალგაზრდა ქალბატონები, რომელიც კუნძულ კრეტაზე არის ფრესკებზე წარმოდგენილი და ძალიან საინტერესო სახებია გამოკვეთილი. ფაქტობრივად აქ მე ბევრი ნიშნით ქართველებს ხედავ, ქართველ ქალებს ხედავ ამ ფრესკაზე. ახალგაზრდა კაცი ჭურჭლით მინოსური ხანის ფრესკაზეა. და კიდევ ერთი კვლევა, რომელიც თავის ქალებზე იყო კავკასიური მოდის შესახებ, ეს ერთ-ერთი რეკონსტრუქცია და გამოვიდა, რომ ეს თავის ქალა 80 გრადუსიანია და თქვენ ეს მოგეხსენებათ, რომ ქართველი ქალის თავის ქალა, რომელიც ბლუბენბახმა გამოიკვლია, სწორედ 80 გრადუსიანი იყო და ამიტომ უწოდა მას თეთრი მოდგმის ხალს ქართველებისთან დაკავშირებით, ქართველი მოდგმისთან დაკავშირებით კავკასიური. ახლა ჩვენ ამ საკითხებზე აღარ გავაგრძელებთ საუბარს. აუტრეჩმერი, ცნობილი ლინგვისტი ავსტრიელი, ამბობს, რომ თუ ჩვენ წინ ენობრივი გადმოცემა არ გვიწევს, თავის ქალები ვერ გვეტყვიან თუ რა ენაზე მეტყველებდნენ ოდესღაც მათი მატარებლები. ამიტომ ჩვენ ახლა გვჭირდება ამის გამაგრება არქეოლოგიურად, მასალა წარმოვადგინეთ გენეტიკური მასალა და აგროკულტურის რაღაც ნიშნები, მასალა. ეხლა ჩვენ გვჭირდება ამისი გამაგრება ტექსტობრივად, ანუ ჩვენ უნდა აღმოვაჩინოთ, უბრალოდ უნდა ვიპოვოთ ის წარწერები, რომელიც ამ სივრცეში გავრცელებული ხალხის, ქართველების წინაპრების ენაზე უნდა იყოს შესრულებული. პაულ კრეჩმერი ხაზგასმით აღნიშნავდა, რომ მცირე აზიის უძველესი მოსახლეობა ხეთებისა და ფრიგელების გარდა, ესენი ინდოევროპელები იყო, ხეთები და ფრიგელები ინდოევროპელები არიან, არაინდოევროპული
არასემიტური ხაზგასმით ნათქვამია არა ურალურ ალთაური, ალთაური თურქული თურქული მოდგმაც შედის ალთაურში წარმოშობის იყო. ესე იგი, მცირე აზიის უძველესი მოსახლეობა არა ინდოევროპული, არა სემიტური, არა ურალურ ალთაური წარმოშობის იყო. ეს იყო თვით მყოფადი კავკასიური წარმოშობის ხალხი. 1896 წელს აქვს გამოთქული პაულ კრეჩმეს ეს მოსაზრება. და მას საინტერესო მასალა მოაქვს თავის ციხში, რომელიც ჩვენ გაჩვენეთ რამდენიმე წუთის წინ. ძველი წეთაღრიცხვის მე-3-მე-3 ათასწლეულებში, ანუ ეს არის 2000-ობი უბადოთ, 6-5000 წლის წინ, ბალკანეთის ნახევარკუნძულის, ცირე აზიისა და ეგეოსის ზღვისპირეთის მოსახლეობის არაინდოევროპულობასა და არასემიტობას იზიარებს ალექსანდრე წერეთელი, ფრიც შახერმაირი, ვენტრისი, ჩედვიკი, ურუშაძე, თამაზ გამყლენძე, ივანოვი, რისპაგორდიზენ და სხვები ქართველები საკმაოდ ბევრი აქ ამ კვლევებში წარმოადგენილი. ახლა რას ამბობენ უშუალოდ მაიკლ ვენტრისი და ჯონ ჩედვიკი, რომლებმაც გაშიფრეს ბეხაზოვანი და ის აღმოჩნდა ბერძნული ენაზე შესრულებულიან ჰომეროსამდე 400-500 წლიწადელ ენა, რომელსაც პირობითად ჰქვია მიკენური ხანის ბერძნული ენა. რას ამბობენ ესენი თავის ამ მნიშვნელოვან ციხში? ნათლად უნდა ვთქვათ ის, რომ ძველ წეთაღრიცხვის მე-12 საუკუნემდე, ეს ფაქტობრივად არგონავტების მოგვიანო პერიოდია, ანუ ძველ წეთაღრიცხვის არგონავტები ზოგადად მე-13-მე-14 საუკუნეს ამბობენ, ძველ წეთაღრიცხვის მე-12 საუკუნემდე კონტინენტურ საბერძნეთსა და ეგეოსურ სამყაროში დომინანტი მოსახლეობა კიდევ არ იყო ელინური. ანუ რომ შემოვიდნენ ინდოევროპელები, ჯერ კიდევ ვერ გავრცელდა ინდოევროპელების, ანუ ბერძნული ტომები საბერძნეთის ტერიტორიაზე, ეგეოსის ზღვისპირეთში. იგი უდავოდ მინოსური მოდმის ან მისი მონათესავე შტოსი იყო. აი ეს მინოსური ტერმინი ჩვენ არ გვითქვამს, ეს შემოიტანა კრეტის უძველესი წარწერების აღმომჩენის სერ არტურ ევანსმა შემოიტანა, მან პირობითად ამ დამწერლობით შესრულებულ თიხის ფირფიტებს ენობრივ მასალას ვერ ადგენდა, ამიტომ მას პირობითად მეფე მინოსის მეფე მინოსი მოგეხსენებათ. ახ ყველა კარგად იცით ვითები, ბერძნული ვითები, მინოსის მეუღლე იყო აიეტის და პასიფაე. ანუ ფაქტობრივად ბერძნული ვითების მიხედვით კუნძული კრეტის დედოფალი იყო კოლხეთის დედოფალი. მისი მეორე და იყო ასევე ბერძნული ვითების მიხედვით ეტრურიისა, ანუ ფაქტობრივად იტალიისა. ნუ ეს ძალიან მარტივად ვამბობ ამას, მაგრამ დეტალები მითის ნაწილში შეგიძლია თქვენ. ერთის უძველესი კულტურის შემქმნელი მოსახლეობის ენები ჭიდრო კავშირშია კავკასიურ ენებთან. შესაძლებელია, რომ მოხსოვარ დროში კავკასიურმა მოსახლეობამ ცირე აზიის გავლით შეაღწია ანატოლიაში, კონტინენტურ საბერძნეთსა და ეგეოსის კუნძულებში. ფაქტობრივად ეს ერთაიგივე მასალა რამდენჯერმე გაჩვენეთ სხვადასხვა რაკურსით, ანუ სხვადასხვა მეცნიერის მიერ გამოთქმული, რომ არის ფაქტობრივად სანამ წარწერები გაიშიფრებოდა უკვე ბევრი მეცნიერის ჰიპოთეზა უკვე გამოთქმული ევროპაში და საქართველოში, ამერიკაში, ასევე რუსეთშიც. ჩვენ ახლა ალფედო ტრომბეტი წერს, რომ ჩვენ უნდა დავეთანხმოთ ჰუგო შუხარც იმაში, რომ კავკასიის ფარგლებში თავი მოუყრიათ ხალხებს, რომელნიც წინათ გავრცელებული იყვნენ გაცილებით უფრო ვრცელ ტერიტორიაზე. ოდინდელ კავკასიურ ენათა ჯგუფს უკავშირდება შემდეგი ენები: ეტრუსკული, კრეტული. ეტრუსკული ეს არის იტალიის ძველი ენები, სანამ ლათინური კულტურა მოვიდოდა
წინარე პერიოდის ენა ეტრუსკული, კრეტული, იმაზე, რომელზე ჩვენ გვექნება საუბარი რამდენიმე წუთის შემდეგ, ანუ კრეტის წარწერები, რომელიც არ არის ბერძნული ჯერ, შემდეგში ბერძნულიც ვრცელდება, იმიტომ რომ საბერძნეთისთან მერე შემდეგ გადადიან ბერძნები და იპყრობენ. ამას ჩვენ დეტალურად ნახავთ კიდევ ქვემოთ. ძალიან ცნობილი ლინგვისტი გიორგიევი წეს და აღნიშნავს, სხვათაშორის მას ეს მოსაზრება ძალიან მკვეთრად აქვს დაწერილი თავის ამ ნაშრომში, რუსულად არის გამოცემული, კავკასიოლოგთა მნიშვნელოვან ამოცანას წარმოადგენს ეტრუსკულ ენაში კავკასიური ელემენტების არსებობის შემოწმება. შემდეგ იგი ამბობს, რომ ხათური, ურარტული, ხურიტული ენები ყოველგვარი ეჭვის გარეშე კავკასიურ ენათა მონათესავეა. ძველი ენებია, ეს მცირე აზიის ტერიტორიაზე განსახლებული ხალხის ენებია. ალექსანდრე დირი, უკაცრავად ადოლფ დირი, წერს, რომ დღესდღეობით კავკასიურ ენებს ამ სიტყვის ფართო გაგებით განაკუთვნებენ წინა აზიისა და ხმელთაშუაზღვისპირეთის ენათა მთელ წყებას. ფაქტობრივად კავკასია, მცირე აზია, ეგეოსის ზღვისპირეთი, ხმელთაშუაზღვისპირეთის, ანუ ევროპის სამხრეთ ნაწილი, ფაქტობრივად ეს მოსაზრება ენობრივ ჰიპოთეზებში ჩანს. შვიცერი წერს, რომ ესენები ქმნიდნენ ეგრეთ წოდებულ ეგეოსურ ცირიაზიურ ჯგუფს, რომელსაც უკავშირდება სამხრეთ კავკასიური და მას უწერია ქართველური და ეტრუსკული ენები. შევხედოთ ახლა ამ სივრცეს: კავკასია, მცირე აზია, ეგეოსის ზღვისპირეთი, ბალკანეთი, ხმელთაშუა ზღვა. მოკლედ, გამყრიძისა და ივანოვის ფუძემდებლური თეორიის მიხედვით, ძველი წეთაღრიცხვის მეოთხე ათასწლეულში, ანუ ეს არის 6000 წლის წინ დაახლოებით, დასავლეთი და ცენტრალური ევროპა უძველესი ბალკანური კულტურების განადგურების შემდეგ კიდევ დიდხანს იყო არაინდოევროპული. შესაძლებელია ძველი წეთაღრიცხვის მეორე ათასწლეულებამდე. ეს კონტინენტურ საბერძნეთზეა ლაპარაკი, კრეტაზე გვიან ხდება ეს ინდოევროპელი ტომების შესვლა, როდესაც დაიწყო ევროპის ინდოევროპეიზაციის პროცესი, ანუ ძველი ევროპული დიალექტების თანდათანობით გავრცელება ევროპაში. ახლა შევხედოთ გამყრიძე და ივანოვის თეორიის მიხედვით ინდოევროპელების სამშობლო, ანუ წინარე სამშობლო. წინარე სამშობლო ეს არის ვანის ტბისა და ურმიის ტბა შორის, ეს არის ჩრდილოეთი ერაყი, სამხრეთი სომხეთი, რა ასე რომ ვთქვათ. ვრცელდება ძველ წეთაღრიცხვის მესამე ათასწლეულში ასეთი მიმართულებით, ძველ წეთაღრიცხვის 2005-ში ასე იყოფა ინდოევროპული ტომები, შემდეგი გავრცელება ძველ წეთაღრიცხვის 1450 წელში უკვე გადადიან კრეტაზე, ხოლო აქით აღმოსავლეთით ირანის ტერიტორიაზე ვრცელდება ასეთნაირად, რუსეთის მიმართულებით და ასე პირობით თქვა და ევროპაში. ასე განეფინენ ინდოევროპელები. ანუ სანამ ისინი ასე გავრცელდებოდნენ მთელ სივრცეში, ფაქტობრივად ეს არის კავკასიური მოდმის, ქართველური ცივილიზაციის, ქართველური მოდმის ხალხის განსახლება, რომელიც ჩვენ ამის მტკიცების საშუალებას გვაძლევს კუნძულ კრეტაზე აღმოჩენილი წარწერების საკითხვა, რომელზეც ჩვენ შემდეგ მეკნება საუბარი. რა მოხდა ისეთი, რომ ინდოევროპელები ძალიან სწრაფად გავრცელდნენ საბერძნეთში და კერძოდ კუნძულ კრეტაზე? იმიტომ რომ ბერძნულ წყაროების მიხედვით არის მასალა, რომ ბერძნებმა დიდხანს ვერ დაიპყრეს კუნძული კრეტა. თერა პატარა კუნძულია, აი ხედავ თქვენ, ეს ეგეოსის ზღვისპირეთია, ანუ მას მეორენაირად სანტორინი, დღეს სანტორინად იწოდება, წმინდა ელენე ირინეს კუნძული ასე ვთქვათ ქართულად. თერაზე ვულკანულმა ამორქვევამ იმდენად დაასუსტა მინოსური ცივილიზაცია, ანუ კრეტის ცივილიზაცია, რომ ბერძნებმა ერთი თაობის შემდეგ კუნძულ კრეტაზე მინოსური ძალაუფლების ყველა ცენტრი დაიპყრეს. უკაცრავად, ბერძენი არქეოლოგის სპირიდონ მარინატოსის არქეოლოგიური კვლევების მიხედვით, თერაზე ვულკანური ამორქვევა თარიღდება დაახლოებით 1500-1450 წელი,
აი ეს ის პერიოდია, როცა უკვე კუნძულ კრეტაზე ატლასის ხაზოვანი წარწერები უკვე აღარ სრულდება იმაზე საერთო ქართულ ენაზე, უკვე იწყება კუნძულ კრეტაზე ბ-კლასის ხაზოვანი დამწერლობა, რომელიც უკვე ბერძნულია, რომელიც გაშიფრეს მაიკლ ვენტრისმა და ჯონ ჩედვიკმა 1952 წელს. აი ვულკანურ ამორქვევა ასეთი იყო. გამყრელიცისა და ივანოვის აზრით, ჰიპოთეზა ბერძნული ტომების მოსვლის შესახებ მათი საცხოვრისის ისტორიულ ადგილებში, ცირე აზიის გავლით ეგეოსის ზღვის კუნძულებსა და კონტინენტურ საბერძნეთში გასაგებს ხდის ბერძნულში ქართველური, მას მეორენაირად ტერმინიც აქვს, სამხრეთ კავკასიური წარმოშობის ლექსიკის მთელი შრის არსებობას. გაუგებარი ეტიმოლოგიის ბერძნული სიტყვათა მთელი რიგი ახალი გამოკვლევების შუქზე არა ორაზროვან პარალელს ყოფს ქართველურში, გორდეზიანის ნაშრომები, ფურნიე და ადასტურებს ენობრივ კონტაქტებს, რომლებიც უძველეს ეპოქაში არსებობდა ბერძნულ და ქართველურ დიალექტებს შორის. ამას ამბობენ გამყრელიძე ივანოვი. გამყრელიძე ივანოვი აღნიშნავენ, რომ მრავალრიცხოვანი ლექსიკური თანხმედრა ბერძნულსა და ქართველურ შორის, რომელიც თავს ისევ სწორედ არაინდოევროპული წარმოშობის წინაბერძნულ პელასგურ სიტყვებში უნდა იხსნას იმით, რომ ბერძნულმა ისესხა, საინტერესოა ესა, ანუ ბეკესი ასეთი მკვლევარი, უკვე გარდაცვლილია რა თქმა უნდა, ძველი ბერძნული ენის ეტიმოლოგიის ლექსიკონი აქვს ორ ტომი გამოცემული, სადაც მას უკვე მითითებული აქვს ძველი ბერძნული სიტყვები, რომელიც მიაჩნდა ძველი ბერძნული წარმოშობის, ის არის ქართველური წარმოშობის. აი სწორედ უნდა იხსნას იმით, რომ ბერძნულმა ისესხა ეს ფაქტობრივად წინარე ხალხის ენიდან გადმოვიდა ეს სიტყვები, ბერძნულმა ისესხა ქართველურ სიტყვათა მთელი რიგი, ბერძნული და ქართველური ტომების კონტაქტისას, სადაც ახლო აღმოსავლეთში წინარე სამშობლოდან დასავლეთის მიმართულებით ბერძნული მიგრაციების დროს ისტორიულ საბერძნეთის ტერიტორიებს. ანუ წინარე სამშობლო ჩვენ გაჩვენეთ რამდენიმე წუთის წინ ინდოევროპელებსა. ამ დროს მიგრანტი ტომების დიალექტები ბერძნებზე საუბარი, რომლებიც ახალ საცხოვრისში გადმოინაცვლებოდნენ, ან გაითქვებოდნენ ადგილობრივ მოსახლეობის ენებში, ან გამოდევნიდნენ ავტოქტონურ მოსახლეობის ადგილობრივ ენებს და ამ ქვეყნის ძირითად ენებად გადაიქცეოდნენ. ამ უკანასკნელ შემთხვევაში ავტოქტონური მოსახლეობის ძველი ადგილობრივი დიალექტები გამოვლინდება, ლინგვისტიკაში ცნობილი ტერმინია, სუბსტრატის სახით, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვან კვალს ტოვებს ახალი დიალექტების თელ სტრუქტურასა და ლექსიკაში, რომელიც შემოტანილია ახალ საცხოვრისში და სახლებული ტომების მიერ, წერენ გამყრელიძე ივანოვი. აი ფაქტობრივად რას შევადაროთ ეს სუბსტრატი, მარტივად რომ ვთქვა, გეოლოგიური ფენებს რომ შეხედავ, სხვადასხვა პერიოდის დანალექები რომ არის, ფაქტობრივად ასეთია ძველი პერიოდის ენა, მერე ფაქტობრივად მოდის ახალი ენა და ზედ როგორც ფენა ედება. იმ ძველი ენიდან დაუშვათ ის ძველი ენა X ენა, მოდის Y ენა, ახალი ენა, რომელიც არ არის იმ ენის სტრუქტურაზე აწყობილი, შესხულობს X ენიდან სიტყვებს. აი ეს არის ბერძნული და ძველი ენა ამ ტერიტორიებზე, ანუ ეგეოსის ზღვისპირეთში არის ქართველური ენა. განსაკუთრებით საინტერესოა ამ ხრივ ბალკანეთის ნახევარკუნძულის კრეტისა და მცირე აზიის ტოპონიმები, რაც ჩვენ შეცდომას არ მოგცემს, ამ ხრივ საკულტო სიტყვები, სამშენებლო ტერმინები, ტანსაცმლის, სახელმწიფო მართველობის, მუსიკალური ინსტრუმენტების და ასე ბევრი ჩამონათვალი აქვს ამ კვლევარებს აქ მითითებული ავტორი, კერძო პირების, მცენარებისა და ცხოველების აღნიშნული სახელები, ასევე მათთვის უცნობ საგანთა სახელწოდებები, რაც აქ მოსახლე ხალხის ცივილიზაციის მაღალ დონეზე მიუთითებს. პაულ კრიჩმერი კიდევ აღნიშნავს, რომ წინაბერძნულ სურსტრატს არაინდოევროპულად თვლის, აი ეს, და კავკასიურს უკავშირებს. აი ეს არის გამოკვეთილი 1896 წელს პაულ კრიჩმერის მიერ, იგი ყურადღებას ამახვილებს კავკასიის იბერიულ, მას ჩხირებში უწერია ქართველურ ენობრივ მასალაზეც. პაულ კრიჩმერი, ვენტრისი, ჩედვიკი და სხვები ასახელებენ ამ ტოპონიმებს, აი ბერძნულად ახლა დღეს ბერძნული დაწერილობით გვაქვს აქ წარმოდგენილი ტოპონიმების სუფიქსები, რომელიც
ცნობილია მეცნიერებისთვის, რომ ეს არაინდოევროპული წარმოშობისა. ანტუან მეიეს აზრით, ყველაზე უფრო საიმედო გზა წინაბერძნული პელასგური მოსახლეობის ენის გასაცნობად სამხრეთ კავკასიური და მცირე აზიის ძველი ენების შესწავლა. არტურ ევანსი, ჩედვიკი ლურიე და სხვები ამბობენ, რომ წინაბერძნული პელასგური წარწერების ენა არც ბერძნულია და უფრო მეტიც არც ინდოევროპულია. წინაბერძნულ ენას ხვდებით, ჩვენ თვით ზემოთ, კრეტული იეროგლიფური და აკლასის ხაზოვანი დამწერლობის შესრულებული თიხის ფირფიტებისა და სხვა ნივთების წარწერებზე, რომლებიც აღმოჩენილია კრეტის მრავალ ადგილასა და ეგეოსურ კუნძულებზე. ჩვენ ახლა დავიწყებთ წარწერების შესახებ საუბარს. კრეტული იეროგლიფური და ადა ბ კლასის ხაზოვანი და ბატონო კიპროსული ბერძნული მართლოვანი დამწერლობის შესახებ საკითხის შესავლის ისტორია. აი ჩვენ ახლა ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის ესა. 1860-ში, 1980 წლებში კუნძულ კრეტის ცენტრალურ და აღმოსავლეთ რეგიონებში, კუნძულ კითერაზე, კუნძულ სამოთრაგეზე აღმოაჩინეს 321 წელი კრეტული იეროგლიფური წარწერები, აი ესეთი წარწერებია, რომელიც დათარიღებულია ძველი წეთაღრიცხვის 1900-1425 წლები. ეს ის პერიოდია, ზუსტად ჩვენ რამდენჯერმე დავასახელეთ. შემდეგში 1900-დან 1983 წლებში კუნძულ კრეტაზე ევანსმა და სხვა ბევრმა არქეოლოგმა, დასახელებულია ეს ეს ბატონი არქეოლოგი, შემდეგი სხვა არქეოლოგებიც აღმოაჩინეს არქეოლოგიური გათხრების დროს აკლასის ხაზოვანი დამწერლობის შესრულებული თიხის ფირფიტები, სარიტუალო მაგიდები, ჭურჭელი და სხვა ნივთები, რომლებიც შესრულებულია, როგორც ვთქვით, აკლასის ხაზოვანი დამწერლობით. აკლასის ხაზოვანი წარწერები, აი ახლა უფრო კარგად რომ დავინახოთ, კუნძული კრეტის გარდა აგრეთვე გამოვლინდა ეგეოსის სპირეთში, ბულგარეთში, პალესტინასა და საქართველოში, ანუ მისი გავრცელების სივრცე ფაქტობრივად ის რეგიონია, რომელზეც ჩვენ რამდენჯერმე სხვადასხვა კუთხით აღვნიშნეთ. შემდეგში აკლასის ხაზოვანი დამწერლობის შესრულებული თიხის ფირფიტების მთელი გამოცემა უკვე არსებობს, გამოცემულია ეს უკვე რამდენიმე ტომად, ხუთ ტომად, 1827-ია გამოცემული ეს 1985 წლამდე, შემდეგში მას კიდე დაემატა 100-მდე ახალი აღმოჩენა და ეს დათარიღებულია ეს წარწერები 1950-დან 1425 წელი ქრისტეს შობამდე. 2000 წლის 4000 წლის წინანდელი 3500 წელი, ფაქტობრივად 4000-დან 3500 წელი ქრისტეს შობამ, არა, თლიანად რომ გადავითვალოთ. 1878-2000 წლებში ეგეოსის ზღვისპირეთსა და ჩრდილოეთ გერმანიაში აღმოჩენილი იქნა მიკენური ხანის ბერძნული ბ-კლასის ხაზოვანი წარწერები, ეს უკვე ბევრია, რაოდენობა 5522 ფაქტობრივად აჭარბებს, და ეს უკვე მოგვიანი პერიოდისა, ის უკვე ვულკანური ამორქვევის შედეგად, ესე იგი სანტორინზე ან თერაზე, შემდეგ კუნძულ კრეტას იპყრობენ ბერძნები და აი სწორედ იმ პერიოდის შემდეგად, ძველი წეთაღრიცხვის 1425-დან 1060 წლამდე დაახლოებით, ფაქტობრივად კუნძულ კრეტაზე და ეგეოსის ზღვისპირეთის სივრცეში, კონტინენტურ საბერძნეთში გავრცელებული იყო ბ-კლასის ხაზოვანი, უკვე ეს არის ბერძნული. 1952-1956 წლებში ეს წარწერები მაიკ ვენტრისმა ჯონ ჩედვიკთან ერთად ამოიკითხა და ფაქტობრივად ერთი წარწერის აკითხვის შედეგად დაადასტურა თელმა სოფლიომ და პირველი ეს იყო სიტყვა ტირიპოს, რაც არის სამფეხა და თელმა სოფლიომ აღიარა. ფაქტობრივად 1956 წელს. და ჩვენ საკმაოდ ბევრი გვაქვს ამ ხრი წინსვლა ახაზოვან ტექსტებში, რომელიც უფრო მეტ ადასტურებს რომ ის საერთო ქართველურ წარმოშობისა. შემდეგში მაიკ ვენტრისმა ვერ გააგრძელა მუშაობა, იმიტომ რომ ის ავტოავარიაში გარდაიცვალა და გააგრძელა მუშაობა ჯონ ჩედვიკთან და დღეს უკვე ბ-ხაზოვანი წაკითხულია მთლიანად, რაღაცა ნაწილი კიდევ დარჩენილია, რომელსაც ვერ კითხულობენ ბერძნულად, ის ნაწილი, რომელიც კუნძულ კრეტაზე აღმოჩენილი, მაგრამ ის არ არის საერთო ქართველურ ენაზე შესრულებული, მაგრამ მაინც ვერ კითხულობენ. ფაქტობრივად ეს არის პირველი ის
Michael Ventris's mir წაკითხული ტექსტი იმსა გზავნა ემეთ ბენეტს ამერიკაში 1952 წლის 18 ივნის და ფაქტობრივად ამით აღმოჩნდა რომ ბ-კლასის ხაზოვანი დამწერლობა არის ბერძნული ჰომეროსიდან დაახლოებით 600-500 წლის განმავლობაში ენა საოცარი იყო ევროპის ისტორიაში მაგრამ უფრო საოცარია ევროპის ისტორიაში უფრო ძველი 4000 წლამდელი ამ მასე უფრო ძველი 1000 წლით უფრო ასე შეიძლება ვთქვათ დოკუმენტები არის აკლასის ხაზოვანი და ჩვენი აზრით ეს არის საერთო ქართველურ ენაზე შესრულებული ფაქტობრივად ვენტრისი და ჩედვიკი და სხვა სპეციალისტები წერენ რომ ბ-კლასის ხაზოვანი დამწერლობის ნიშნები შექმნილია აკლასის ხაზოვანი დამწერლობის ნიშნებიდან უფრო საოცარია ის რომ ბევრი მეცნიერი აღნიშნავს უცხოელი და ქართველები და ასევე რუსებიც ну европейელი და ამერიკელები რუსებიც რომ აკლასის ხაზოვანი დამწერლობა იყო საფუძველი ბ-კლასის ხაზოვანი დამწერლობისა და ბ-კლასის ხაზოვანი ეს უკვე ბერძნული ენისთვისაა გამოყენებული ანუ ბერძნული ტექსტების ჩასაწერად ფაქტობრივად ეს ისეთი რამ არის რაც ლათინური დამწერლობის ნიშნები გამოიყენეს ევროპელებმა მაგალითად ინგლისური ენის ჩასაწერად გერმანული ენის ჩასაწერად და ასე შემდეგ ჩვენ ახლა არ გაჩვენებთ იმ დოკუმენტებს რომლის მიხედვით ჩვენ უნდა ვეთქვა როგორ უნდა დავიწყოთ გაშიფრვა ფაქტობრივად გაშიფრვა მიმდინარეობს და მსგავსი ნიშნების აი აკლასის ხაზოვანი დამწერლობის ეს ნიშანი ზუსტად ემთხვევა კვიპროსულ მარსოვან დამწერლობას და ეს უკვე ადრე იყო გაშიფრული 1860 წელს უკვე მრავალმა მეცნიერმა დაადგინა ფაქტობრივად აი ნიშნებს უკვე თლიანად მოეძებნა ფონეტიკური მნიშვნელობები და საოცარია ის რომ კიდევ ერთხელ დამტკიცდა ბ-კლასის ხაზოვანი შესრულებულია ეს და აქ წერია ამ წარწერაში წერია კვიცი. მოკლედ აქ ჩვენ გადავიდეთ უფრო სხვა მასალაზე. ეხლა ნახართ რომ აკლასის ხაზოვანი იმეორებს, ესე იგი აკლასის ხაზოვანი დამწერლობის ნიშნები გადადის ბ-კლასის ხაზოვანში, ბ-კლასის ხაზოვანი უკვე თქვენ მოგეხსენებათ რომ ფაქტობრივად ეს წესი უკვე ყველა ნიშანზე გავრცელდა. თქვენ ხედავთ, ფაქტობრივად 73-ზე მეტი, აი ფაქტობრივად 87 ნიშნის ფონეტიკური მნიშვნელობა უკვე ვიცით ჩვენ აკლასის ხაზოვანში. უფრო მეტიც, მაგრამ ამ შემთხვევაში შედარების თვალსაზრისით აქ არის არამატო ნიშნები ჩვეულებრივი, არამედ იდეოგრამები, იდეოგრამები არის სიტყვების მოგეხსენებათ სიტყვების უფრო დამაზუსტებელი, მაგალითად თუ წერია ლეღვი, მის გვერდით რომ უფრო დაზუსტდეს ლეღვის ნიშანია წარმოადგენილი, ანუ ქსოვილის და ასე შემდეგ, მარცვეული და ასე შემდეგ. სხვადასხვა ჭურჭელი, რომელიც ახაზოვანშია მოცემული, ჩვენ ამ ჭურჭლის საკითხასაც გაჩვენებთ. ახკლასის ხაზოვანი წარწერებში მოცემულია ცხვარი, ნერვი, ვერძი, მათი აღრიცხვა მოცემული. ფაქტობრივად სასოფლო სამეურნეო ადმინისტრაციული ტექსტებია 1427 წელი. აქ არის ეკონომიკური, მათემატიკური ტიპის ანგარიშები და ამისთვის რიცხვებია გამოყენებული. ერთიანი ახაზოვანში ასეთი სახით იწერებოდა 10 ანასე, ან ასეთი ფორმის იყო ნიშნის აღმნიშვნელი 100-იანი 1000 და შემდეგ ეს სხვადასხვა დამწერლობაში გავრცელებულია. კიდევ საოცარი ბევრმა შეიძლება გაიკვიროს, მაგრამ ბევრი მაინც ვერ გაიკვიროს. წილადი რიცხვები უკვე 4000 წლის წინ არა, უკვე 5000 წლის წინაც ვიცით, მაგრამ აკლასის ხაზოვანში წილადი რიცხვები 1-2-დი, 1-4-დი, 3-4-დი, 3-4-დი და ასე შემდეგ. ამ ჩვენი კვლევებით ეს სრულიად მათემატიკური მეთოდით არის კლიანად ეს ამოხსნილი და ამ ნიშნების რიცხვითი მნიშვნელობა დადგენილი ფაქტობრივად ცნობილი მათემატიკური მეთოდებით და ევანსის
შედარების შედეგად და სხვა კვლევარების მიხედვით აკრასის ხაზოვანი და აკრასის ხაზოვანი დამწერლობა ზე უფრო პარალელურად კიდევ გამოიყენებოდა ნახატნიშნიანი დამწერლობა კრეტული და მათი მსგავსების მიხედვით მათი ფონეტი ამ კრეტული იეროგლიფების დამწერლობის ნიშნებით დაირყვა. ესე იგი ჩვენ ამოვდივართ ასეთნაირ ასეთი წესით. ჯერ გაშიფრული იყო ფინიკიური ანბანურ დამწერლობა. ფინიკიურის პარალელურად მოძებნილი იქნა კიპროსული და ფინიკიური დამწერლობის შესრულებული ორენოვანი არქეოლოგიური მასალებზე შესრულებული წარწერები. ამიტომ ფინიკიურიდან გაირკვა კიპროსული მართლოვანი დამწერლობის ნიშნების ფონეტიკური მნიშვნელობა, კიპროსული მართლოვანი დამწერლობის მნიშვნელობის მიხედვით გაირკვა B-კლასის ხაზოვანი დამწერლობის ნიშნების მნიშვნელობა, B-კლასის ხაზოვანის მიხედვით გაირკვა A-კლასის ხაზოვანი და A-კლასის ხაზოვანის მიხედვით კრეტული იეროგლიფები. ფაქტობრივად ნელა აშედა ქვემოდან ზემოთ, ესე იგი რომ ვთქვათ, წარწერების ნიშნების ფონეტიკური მნიშვნელობების დადგენა. რაც მარტივი ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ სირთულეს წარმოადგენს საერთოდ ისეთი წარწერების წაკითხვა, სადაც არ არის მოცემული პარალელური ტექსტები, ცნობილი დაუშვათ ცნობილი ენის ტექსტი და ასეთი წარწერების წაკითხვა ძალიან რთულია. ფაქტობრივად ამ მეთოდით შესაძლებელი გახდა აკრასის ხაზოვანი დამწერლობისა და კრეტული იეროგლიფების ამოკითხვა. ფაქტობრივად კიდევ შეგვიძლია გამეორდოთ ის, რომ ევანსი, ლურიე, ზი, ტათერია, ეს ჩამონათვალი ყაუჩიშვილი, გორდეზიანი და სხვები მიუთითებდნენ ადრე აკლასის ხაზოვანი წარწერების ენა არა ელინურია, უფრო მეტიც არა ინდოევროპულია და არა სემიტური და უკვე ჩვენ მოგახსენეთ, რომ შახერმაირი ბეკლასის ხაზოვანი ენა საუბრობს რომ და მისი დამწერლობაზე საუბრობს რომ არაფერ შემთხვევაში არ არის აკლასის ხაზოვანი წარწერების ენა ინდეტური, ანუ ბეკლასის ხაზოვანის ენა არის ბერძნული, ხოლო აკლასის ხაზოვანი არ არის ინდოევროპული. მისი აზრით კრეტის უძველესი წარწერების ენა, რომელსაც იგი ეგეოსს უწოდებს, არის კავკასიური, რომლის გავრცელების არეალი იმ დროს უფრო ცელი იყო ვიდრე გვიანდელ პერიოდში. ანუ ჩვენი კვლევების მიხედვით, რასაც კითხულობ წარწერებს, ფაქტობრივად მას აქვს გამაგრება ძველი ანუ ძველი მასალების მიხედვით, ასევე ევროპის მეცნიერების მიერ გამოთქმული მოსაზრებების გამაგრება შეიძლება ვთქვათ ასე. ჩვენ ლაზე დაიწყეთ ახლა ამ საკითხებზე მუშაობა. ფაქტობრივად ჩვენ გვიბიძგა ჰერბერტ ცებიშის მოსაზრებებმა და მის ციგნების მიხედვით ჩვენ დაიწყეთ 1989 წლიდან ამ საკითხებზე მუშაობა, თუმცა მათემატიკის ფაკულტეტზე ფაქტობრივად ყველაფერს ვერ მოახერხებდით საფრად, მაგრამ სწრაფად, მაგრამ შემდეგში ჩვენ მათემატიკურ ფაკულტეტზე მოგვიწია სავლა ძველი ბაბილონური, ძველი ეგვიპტური, ესე იგი ბაბილონური რუსული დამწერლობის შესრულებული ეგვიპტური ტექსტები, ესე იგი იეროგლიფები დაწერილი მათემატიკის ტექსტების შესავლა და ასტრონომიული ტექსტების და ეკონომიკური ტექსტების. ფაქტობრივად ამ კუთხით მოხდით ჩვენ ამ უძველეს დამწერლობის შესწავლის თვალსაზრისით და კვლევის დასაწყისი ფაქტობრივად რომ ვთქვათ, დიდი დამსახურება მიუძღვის ქალბატონ ნინო კიღურაძეს თავისი საგაზეთო წერილის მიხედვით მე ყოველ შემთხვევაში აქედან დავინტერესდი, რომელიც გამოქვეყნდა 1989 წლის 13 დეკემბერს და მაშინ მე ვიყავი სკოლის ესე იგი დამამთავრებელ კურსზე და აი ეს ინტერესი აქედან გამიშთა. ფაქტობრივად პირველად საუბარი იყო ძებიშის ნაშრომის შესახებ, ფესტოს დისკოს საიდუმლო ამოხსნილია. ჩვენ დღეს რა თქმა უნდა არ საუბრობთ ფესტოს დისკოზე, ჩვენ საუბრობთ უკვე უფრო ფართო არქეოლოგიურ მასალებზე, რომ მოცემულია წარწერები. ფესტოსის დისკო ერთი დოკუმენტია. ფაქტობრივად ჩვენ გვაქვს უკვე დაახლოებით 2000-მდე წარწერა, რომელიც საერთო ქართველურ ენაზე, პროტოქართველურ ენაზე შესრულებული. მსგავსი, ესე იგი, საინტერესო კვლევებიც აწარმოა ქალბატონ ნანა შენგელაიამ და მისი ნაშრომები აქ თქვენ ეკრანებზე ხედავთ და მრავალი საინტერესო მოსაზრება აქვს გამოთქმული ლევან გორდეზიანს და ბეკლასის ხაზოვანი ტექსტების შესახებ, ბერძნული ტექსტების შესახებ. აქ განხილულია კოლხეთის სავარაუდო მოხსენება
ძველი წეთაღრიცხვის მე-14 საუკუნის, მიკენურ და მე-12 საუკუნის ასურულ ტექსტებში. ჩვენ ამას კიდევ ერთხელ შევეხებით ესე იგი ხუთშაბათის მოხსენებაში. ფაქტობრივად ჩვენ ახლა დღეს არ გამიხილავთ ამ ნაწილს, მაგრამ კაცობრიობამ 8500 წლის წინ ქრისტეშობამდე დაიწყო დამწერლობის ესეთი საფეხურები გაიარა. ეს კვლევები მე უფრო სხვა ნაშრომში მაქვს წარმოდგენილი, მაგრამ ამ შემთხვევაში მე მხოლოდ უნდა გაჩვენოთ როგორ წარმოვიდა კრეტული იეროგლიფები, აკლასის ხაზოვანი, აი ბეხაზოვანი, კვიპროსული ბინოსური ნიშნები და ხედავთ კვიპროსულ მარცვლოვან ნიშნებს. ანუ ფაქტობრივად კვიპროსულ მარცვლოვანი დამწერლობიდან ზემოთ დაიწყეთ მოძრაობა, ეს უკვე ადრე გაშიფრული იყო. შემდეგ გადავიდით ბეხაზოვანში, კვიპროსულ მინოსურ დამწერლობაში, მინოსურ დამწერლობაში და ახაზოვანში. და გადავედით კრეტულ იეროგლიფურში. აი ახლა ამ ხაზს მიეხციეთ ყურადღება პროტოსინაიტური ნიშნები, მერე ფინიკიური ნიშნები და ფინიკიური დამწერლობიდან უკვე ბევრი ასე ფიქრობს ჩამოყალიბდა ბერძნული ანბანური დამწერლობა. საინტერესო ის არის, რომ ფინიკურ დამწერლობაში არ არის ხმოვნები და ბერძნულმა რომ თავისი ანბანისთვის ხმოვნები შეიტანა, აი ეს გამოცდილება თუ ასე შეიძლება ვთქვა, ახაზოვან დამწერლობაში მოცემული, ესე იგი ხუთი ხმოვნის აღსანიშნი ნიშნებია წარმოადგენ და ამიტომ რადგანაც ბეხაზოვანში ხმოვნის აღსანიშნი ნიშნები გამოიყენებოდა, ბერძნება აუცილებლად გამოიყენეს, თუმცა ფინიკიურში, რადგანაც არისო, ანუ კადმოსურ დამწერლობაში არისო ხმოვნების აღსანიშნი, მაგრამ ამ ახაზოვანის გავლენით, ბეხაზოვანი დამწერლობის ნიშნების გავლენით სრულიად შემოიტანეს ხმოვანი ხმოვნის აღსანიშნი ნიშნები ბერძნულ ანბანში. ანუ ეს უკვე ანბანური დამწერლობა, ხოლო ფინიკიური თლად არ არის ანბანური, კონსონანტურია თანხმოვნური. ხოლო ახაზოვანი, ბეხაზოვანი, კვიპროსული, მარცვლოვანი, კვიპროსული, მინოსური, პროტოსინაიტური ნიშნები, კრეტული იეროგლიფები არც ერთი არა ანბანური. კრეტული იეროგლიფები, ახაზოვანი, ბეხაზოვანი, კვიპროსული, მარცვლოვანი ნიშნები, კვიპროსული, მინოსური ნიშნები ყველა არის მარცვლოვანი. ეგვიპტური იეროგლიფები ცოტა სხვა სტილისა, ერთი თანხმოვნიანი ნიშნებიც არის, ორ თანხმოვნიანი, ერთი ნიშანი ორ თანხმოვანს აღნიშნავს, ან ერთი ნიშანი სამ თანხმოვანს. ლურსმული ნიშნები, რა თქმა უნდა, მარცვლოვანია, ღია და დახურული და ეს ნაწილი უკვე ჩვენ აქეთ უკვე ანატოლიურ იეროგლიფებს არ შევეხებით აქ, მაგრამ შემდეგში ეს ჩინური დამწერლობის გავრცელებაც არის. ახლა შევხედოთ კრეტული იეროგლიფები, რამდენიმე ნიშანი და როგორ ჩამოყალიბდება ამის მიმართულებით. აი გავყვეთ ჩვენ ახლა ამას, თუ თქვენთან კარგად ჩანს ეს გამოსახულება, პატარა ხომ არ არის? ალო. აი თქვენ ხედავთ როგორი გრაფიკა? ჩემი ხმა გესმის? დიახ. დიახ. აი პირველად ხედავთ, აი ეს არის ეს მასლოვან დამწერლობაში T არის, ან T. და შემდეგ თქვენ ყურადღება მიაქციეთ, აი ფაქტობრივად ქართული თანხმოვანი T არის აქედან წარმომდგარი. აი ეს ევოლუცია, ესე დავარქვათ, მოდი ნახათ ნიშნების განვითარებას, ანუ ევოლუციიდან, ანუ მარცვლოვანი დამწერლობიდან, ანუ იეროგლიფური ნიშნებიდან ყალიბდება ჯერ მარცვლოვანი, მერე თანხმოვანი, მერე თანხმოვნური დამწერლობა და მერე ანბანური. აი კიდევ სხვა მაგალითი შეგვიძლია ავირჩიოთ, მაგალითად ფრინველის ნიშანი, რომელიც არის ნუ კორიან არწივი. თქვენ ხედავთ ფესლოს დისკოზე ეს სამი პოზიციით ამოცემული და ჩვენ ეს ალგორითმის მიხედვით ამ შემთხვევაში ქ-რ ვკითხულობ, მეორე შემთხვევაში ქ, მესამე შემთხვევაში რ-ქ. და ამას სიტყვის მნიშვნელობები გავყვეთ ახლა. ბეხაზოვანში ეს ქ ან კ არის, ქ არის მარცვლოვანი, კვიპროსულშიც კი, ქი. აი შუმერულში ეს არის ხური, ანუ ქური, ქიური. გავყვეთ ახლა სინაიტურ დამწერლობაში ეს არის ქ და ქართულში ფაქტობრივად ეს ამის გრაფიკული გადახარისხება ხდება ამ ნიშნების ქთ ყალიბდება და აი ქართული ანბანური დამწერლობის ნიშანი ქ როგორია. ჩვენ კიდევ შევხედოთ ამას ერთ მაგალითზე. აი მაგათად ახაზოვანში ეს ნიშანი იკითხება როგორც, მოდი დაუშვათ ასეთი ყა ან ყვა ბეხაზოვანშიც და შეხედეთ ძველი ბერძნული დამწერლობის ნიშანი, რომელიც აღებულია ფინიკიურიდან.
ფინიკიუსაც აქვს ნასესხები სწორედ ახაზოვანიდან ბეხაზოვანის გავლით და ის ახლა ბეზუსი ყოლას ბანკო დაუშვა და ასე წარმოიდგინე. აი ის გრაფიკა ქართულში და და ბატონებო მეუფებ ბატონო გია ალო თუ გავაგზელოთ ეს ვიჩემი ხმო იახტი ინფორმაცია იქნება მოწოდებული ადამიანს მოკლედ ჩვენ ვისაუბრეთ განსახლებაზე მაგრამ განსახლება ვლინდება სოფლის მეურნეობის ანუ აგროკულტურის გავრცელებით ჩვენ დავასახელეთ ვაზისა და ხორბლის კულტურის გავრცელება აქედან გამომდინარე ჩვენ წარმოვადგენთ რუკა ამ კულტურის გავრცელებისა შემდეგში ჩვენ საუბარი ქონდა არქეოლოგიურ მასალაზე სხვადასხვა ჭურჭლების შედარება იყო რამდენიმე რა თქმა უნდა ხა ყველა არ იყო წარმოდგენილი ჩვენ საუბარი ქონდა ევროპელი მეცნიერების ამერიკელი მეცნიერების მოსაზრებებზე რომლებიც ამბობდნენ რომ ეს არის კავკასიური ქართველური მოდგმა განსახლებული სანამ აქ მოვიდნენ ამ ტერიტორიებზე უბრალოდ ევროპის ტერიტორიებზე სამხრეთ ევროპის ტერიტორიებზე სანამ გავრცელდებოდნენ ინდოევროპული ტომები კერძოდ ბერძნები და ლათინელები და იქ საუბარი იყო სწორედ როგორ აისახა ძველი იმდროინდელი ადგილობრივი მოსახლეობის ენა სუბსტრატის სახით ძველ ბერძნულში და ფაქტობრივად შემდეგში ლათინურშიც არის ეს სიტყვები შესული და შემდეგში ევროპული ენებში რომლებაც ისესხეს ლათინურიდან ან ბერძნულიდან სიტყვები ფაქტობრივად იმ ძირიდან მოდის და ჩვენ საუბარი გავავრცეთ ასევე გენეტიკური ახალი გენეტიკური კვლევებით და ბოლოში ჩვენ ვისაუბრეთ რომელიც ჩვენი კვლევა უშუალოდ ეს არის წარწერების წაკითხვა ფაქტობრივად ესე იგი არქეოლოგიურმა, ლინგვისტურმა, გენეტიკურმა, ანთროპოლოგიურმა კვლევებმა, მათემატიკურმა, ეკონომიკურმა კვლევებმა განაპირობა ის, რომ ყველაც თავის დარგში მოცემული მასალების მიხედვით იკვლევდა და თავის პასუხებს ღებულობდა, ჩვენი ინტერდისციპლინარული კვლევის მიხედვით ფაქტობრივად ეს გამოდის, რომ ქართველური, ანუ სამხრეთ კავკასიური მოდგმის გავრცელების სივრცე ეს იყო. ჩვენ საუბარი შემდეგში გვექნება ჯერჯერობით წარწერებზე და რა მოვიკითხეთ მერე. თუმცა წარწერებზე ჩვენ საუბარი გვექნება რა წარწერები აღმოჩენილი საბერძნეთის ტერიტორიაზე. ეს არის ევროპელი მეცნიერების ნათქვამი, ხო? თანამედროვე და გასული საუკუნის ან მე-19 საუკუნის ან შეიძლება უფრო ადრეულ, მაგრამ ჩვენ ძველ ბერძნულ წყაროებში გვაქვს მასალა იმის კიცებისთვის, ანუ მოსაზრების გამოსათქმელად, რომ ოდღესღაც იმ ტერიტორიაზე ძველი ბერძნული წყაროების მიხედვით იქ იყო გავრცელებული კოლხური, ანუ ძველი მასალების მიხედვით კოლხური აქ თანამედროვე გაგებით არ არის, კოლხური შემდეგში აკაკი შანიძემ განმარტა როგორც მეგრულაზური, აქ კოლხური არის როგორც სამხრეთ კავკასიიდან გავრცელებული ქართველური ტომების ფართოც, ესე იგი ტომების ფართოდ გადმომცემი ცნება. ანუ ეს ცნებები ფაქტობრივად შემდეგში მეგრულაზურს ქვია, მაგრამ აქ მოცემულ მასალების მიხედვით აქ ბევრი ტომებია დასახელებული, ბერძნულ წყაროების მიხედვით ქართველური ტომები 33-ია დასახელებული სავარაუდოდ. და ჩვენ გვექნება სწორედ ამ საკითხებზე საუბარი შემდეგში, ესე იგი, რა გვაქვს ძველ ბერძნულში მასალა და ლათინურში ამხრივ და რას წავიკითხავთ, რას ამოვიკითხავთ ახაზოვან წარწერებში, რა მასალებს პოულობთ ჩვენ ქართველური, საერთო ქართველური ენაზე და რით ვამტკიცებთ, რომ ეს საერთო ქართველური ენა არის და ამას ვამტკიცებთ გამყრელიძე მაჭავარიანის ციგნის მიხედვით, ამ თეორიის მიხედვით, სონანტა სისტემა აბლაუტი ქართველურ ენებში, სწორედ ამ გამოთქმული მოსაზრებების მიხედვით, აკლასის ხაზოვანი წარწერები არის პროტოქართველურ, საერთო ქართულ ენაზე შესრულებული და ჩვენ გვაქვს უკვე უფლება თქმისა, რადგანაც დათარიღებულია აკლასის ხაზოვანი დამწერლობა 4000 წლის წინანდელია და 4000 წელს ითვლის და თქვენ მოგეხსენებათ 3000 წელი საქართველოსი
აღნიშნა მოხდა და მე უფემ დასახელა მოხსენების დაწყებამდე, ჩვენი მოხსენების დაწყებამდე ედუარდ შევარნაძემ შეიტანა ანუ შესაბამისი ბრძანება გამოცა, რომ ქართული სახელმწიფო 3000 წლისა და ეს მასალა ეფუძნება, ეს პკიცება ეფუძნება B-კლასის ხაზოვანში მაიკლ ვენტრისისა და ჯონ ჩედვიკის მიერ გაშიფრულ ტექსტებში მოხსენებულ ქართველურ ტოპონიმებს, ეთნონიმებს და ასე შემდეგ, აია კოლხეთი, ნუ მედეოსი არის ნახსენები და ასე შემდეგ, რაც ძველ ბერძნულ მითები დაკავშირებულია არგონავტებთან, აი ეს მითების პერსონაჟები ფაქტობრივად ეხლა ისინი ნამდვილად ერთეგები არ არის, მაგრამ იმ პერსონაჟების სახელები ფაქტობრივად ბეკლასის ხაზოვანი დამწერლობაში აღმოჩნდა და ბეკლასის ხაზოვანი დამწერლობა ეს არის 3400 წელი მაქსიმალურად რომ დავატარიხოთ. ამიტომ საქართველოს სახელმწიფოებრიობა გამყრელძეს თამას გამყრელძის ინიციატივით, რომელიც შეიტანა და ხელი მოაწერა ედუარდ შევანაძე, სწორედ ეყრდნობოდა ბ-ხაზოვანში მოცემულ ამ მასალებს. ხოლო ა-კლასის ხაზოვანი უფრო ადრეულია და ის 1000 წლით უფრო ძველია და მისი გაშიფრვა ფაქტობრივად გვაქვს ჩვენს ხელთ და ის არის საერთო ქართულ ენაზე. არაფერი არ უნდა დაუდგეს წინ შემშლელი ფაქტორი, რომ ქართული ენა, ქართული სახელმწიფო საერთო ქართული ენა იყო 4000 წლის წინ. და ნუ ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია თამამად თქვა და ნუ ყოველ შემთხვევაში მე ყველგან ვამბობ, ევროპაში და ამერიკაში სადაც მოხსენები მაქვს, ქართული სახელმწიფო ითვლის 4000 წელს. არა ისე კლასიკური გაგებით, როგორც არისტოტელემ და სოკრატემ და პლატონმა სახელმწიფო უწოდეს, მაგრამ რაღაცა ნიშნით სახელმწიფო ეს იყო 4000 წლის წინ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და ბოდიშს მოგიხდით დიდხანს რომ გაგრძელდა ჩემი მოხსენება, მაგრამ მე მინდოდა დაწვლილები თქვენთვის მეთქვა რაღაცა ნაწილი ის, რომ დამაჯერებელი ყოფილიყო ჩვენს ყურადღებაში რა არის ეს მნიშვნელოვანი. მადლობა ყურადღებისთვის. ვერ ვადაგლოცოთ. მადლობა თქვენ.